Go Ben. მოკლედ. მოგესალმებით ჩვენ ძვირფასო მსმენელებო. რა სიძახიან ხოლმე? თქვენ უყურებთ, თქვენ უსმენთ ტატოს, და ვის უსმენთ? ვატოს და ტატოს პოდკასტს. და ჩვენ ვართ ვატო და ტატო. მე ვარ ტატო, ვატო, ვატო. და სასიამოვნო. თქვენ ეს არიცით, მაგრამ პოდკასტ ამ ჩანაწერამდე რო ვიწერდით და ვატომ გადაწყვიტა რომ მიკროფონი თარჩა ეწერა. ვახსენთ AI მგონი. ხო, AI-ზე ვახსენეთ, მაგრამ AI-მდე ვაფშე ბილიელიში ვახსენეთ და შენი ცეკვა. მაგრამ ხო, AI რატო ვახსენე? ყველა პარკობს AI-ზე რა და ძალიან ტვინი შემეჭამა რა, ანუ აი რატო აინტერესებს ხალხს? აი ვაფშე რა არის საინტერესო? ან რაღაცა რობოტებს რო ახსენებ. ამიტომ აი ცოტათი ის არის აი ხო იცი Black Mirror-ში რო არის რობოტი ადამიანებს რო ჭამს თუ რაღაც რა. და ვიღაც ბოლო გადარჩენილი ადამიანისავით რო არის და დაძდევს ეს რობოტი და ვერაფერს რო შევა თავი რა დაიწყოს. ერა ერთი რობოტი არის, პატარა არ არის, დიდი. არ შეიძლება ექსერი არ გაქვს ნახე რაც Black Metal თუ რაღაც ქვია. პატარა დიდი არა, იცი როგორი არის? აი სამხედრო ძაღლები რო ყავთ ეხა. ხო, ეგ დიდი რობოტია და? დიდია, ძაღლზე უფრო დიდი არის. დიდი რობოტი არა, Optimus Prime. აუ, შენ ძალიან დიდზე ფიქრობ რა, ეტყობა size is relevant რა. Size is relevant. ხო, ეს ერთი ძაღლი, მაგრამ მე ბოლოს ბევრი ძაღლები მოდიან. ბოლოს კიდევ არის, აი არ მახსოვს ეგრეთ დეტალურად დიდი ხნის წინ უყურე, მაგრამ ხო იცი რომ ეგეთი რობოტი მართლა ცადეს ეგეთი რობოტის გაკეთება. და ანუ არის პროტოტიპი რომ უნდა სამხედროს უნდა არ ვიცი რომელს ამერიკას თუ ჩინეთს უნდა რომ გააკეთოს რობოტი, რომელიც ადამიანის სხეულს შეჭამს, ადამიანის რა ხორცს და ძვალს და რაღაცას რა ენერგიისთვის. ანუ ფაქტიურად ანუ ენერგიისთვის ექნება ეგ რა, მაგაზე იკვებება. ის არ ჭამდა ის რობოტი Black Mirror-ში. არა? Просто დაახლოებით იგივე პრინციპი, ანუ წარმოგიდგენ ეგეთი ძლიერი რობოტი რო იყოს, რომ ანუ აი დაუმარცხებელი რა, და ეგეთი რომ გაუშვან ჯარში და მე რო ვერ გააკონტროლონ. ხო, ეგ მართლა ძალიან რეალური არის რა, მაგრამ არ ვიცი რატო მაღაზიებს ესე ძალიან ალბათ პროსტა ძალიან ხშირად მესმის რა, ერთი და იგივე აზრები, იმიტომ რომ სვერტი იგივე რაღაცებს არჩევენ ხოლმე, მაგრამ აი ხო, ეგ ძალიან რეალური არის. წარმოგიდგენ რომ მე ეგ AI ვერ გააკონტროლო. ძალიან ცუდი სიტუაცია იქნება. აი მაგაზე ანუ ეგ ყველაზე ნაკლებად ისეთი შემაშფოთებელი რაღაც არის ჩემთვის. უფრო აი ძალიან ბევრჯერ ვართ გადარჩენილი იმას, რო ქვია, ბირთვულ კატასტროფას. ანუ რაღაც პერიოდში ხო, ვაიმე ეგ საოცრება არის, ხო, დაგძერა. რაღაც ციმემის პერიოდში იყო ის, რო ქვია, ავტომატიზირებული იმეების გაშვება, რო ქვია, ბირთვული იარაღების. უნდათ რომ ავტომატიზირება გაეკეთებინა, ხო, მაგრამ ერთი რაკეტა თუ შემოვიდა და რაღაცა იმაზე, რა ქვია, რაღაც ქვეყნის საჰაერო სივრცეში და თუ დაფიქსირდება და რაღაც გიგანტური რაკეტა, დიდი რაკეტა არის, ავტომატურად დაიფიქსირებენ რომ ატომური ბომბა არის და შესაბამისად გაიშვათ ატომური ბომბები. ხო, მაგრამ ეს არ გაუკეთებიათ. ხო, მაგრამ იმდენჯერ ხო ცუგანგაში თვითონ მეცნიერებზე იყო დამოკიდებული რომ არ ქნეს რა. კი, მე მახსოვს ერთი შემთხვევა იყო, რომ ამერიკაში ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირი რო იყო რა. მაგ დროს ქონდათ რაღაც სისტემა მოწყობილი, რომ სხვა განგაშის დონეები ქონდათ რა. ანუ იყო განგაშის დონე, რომ რაღაც რუსეთმა შემოგვიტია. მეორე იყო რუსეთმა ატომური ბომბა გამოუშვა და მესამე იყო რუსეთმა ყველა ატომური ბომბა რაც აქვს, ყველა ვაშინგტონის მიმართულებით გამოუშვა რა. და შემთხვევით ჩაერთოთ ეს რო ყველა ატომური ბომბა რაც აქვს რუსეთს 50 თუ რაღაც ატომური ბომბა არის ვაშინგტონში მიმართულებით გამოშვებული რა და ორი ტიპი იყო ვინც ამას ზედამხედველობდა რა და ამათ მარტო უნდა მიიღოთ გაწყვეტილება და პირდაპირ უნდა დაეჭირათ რომ არც უნდა ეფიქრათ მაგრამ იმდენი ჭკუა ქონდათ რაღაცა ცადეს ვიღაცასთან დარეკვა ვიღაც გენერალთან ზარი ვერ გავიდა ვერ ურეკავდნენ და მე კიდევ ერთ გენერალს დაურეკეს და მე ძლივს იმან თქვა რომ რაღაც არ მგონიაო რა რაღაც არ ვიცი რაღაცნაირად მივიდნენ მაგ დასკვნამდე მაგრამ
აი ძალიან ახლოს ვიყავით, რომ ამერიკასაც გაეშვა ატომური ბომბი რუსეთიდან, ხოლო ეგეთი შემთხვევები ძალიან ბევრი არის რა. იმაზეც ხო იყო, რა ქვია, კუბასთან რო საბჭოთა ის იყო, რა ქვია, ბირთვული წყალქვეშა ნავი. არ ვიცი. ბირთვული წყალქვეშა ნავი იყო და ამერიკული რომელიღაცა ხომალდი იმას შვებოდა, რა ქვია. მოკლედ წყალში რო იპოვა რაღაც წყალქვეშა ნავი რა, გემიდან. უშვებ პატარა ბომბებივით რაღაცეებს, რომელიც იმას ფეთქდება და იმის მიხედვით ხმა როგორ მოძრაობს თუ ტალღა რა, ამჩნევ რამე არის თუ არა შიგნით, რამდენად ირეკლავს თუ შთანთქა. ხო და ეგ ამერიკული ხომალდი უშვებდა მაგ რაღაცეებს და მაშინ ძალიან დიდი, ძალიან ახლოს იყო ბირთვული ომი, იმიტომ რომ რაღაც კუბას საზღვაო სივრცის ბლოკადა ქონდა შეერთებულ შტატებს გაკეთებული და ეგ ის არის, რა ქვია, საერთაშორისო კანონმდებლობით, ის არის, რა ქვია, საომარი მოქმედებების დასწყისად შეიძლება ჩათვალო და ის ქნა. ამათ ეგონა თვითონ წყალქვეშა ნავში რო ის იყო, დაიწყო ომი, ბირთვული ომი. და 3 იყო in charge გონი თუ 2. და არც ის იყო სისტემა ის იყო, რომ კონსენსუსით უნდა გადაეწყვიტათ, რომ გაეშვათ ბირთვული იარაღი ამ წყალქვეშა ნავიდან. ერთმა ტიპმა უარი თქვა, რომ ბრძანებას დაველოდოთ. და მაგაზეც ძალიან გადარჩა მსოფლიო, რომ ბირთვული იარაღი. ერთმა რო თქვა უარი, დანარჩენმა ორმა თუ დაეთანხმა, ხო უნდა გაეშვათ. არა, ის კონსენსუსი ხო, 3 უნდა ყოფილა. გონი რაღაცა შეიძლება ვამახინჯებ ისტორიას. მაგრამ ხო, ეგ რაღაცების ავტომატიზირება მაგაგებით საშიში არის. თუმცა ის იდეა რომ რაღაც რობოტები ცნობიერები გახდებიან და რაღაცა, არ ვიცი, ეგ ძალიან მისასცილოება. ძალიან მომავალში არის, ლაპარაკობთ, ისე არის რომ მომავალ 10 წელზე, 50-ზე და 100, რაღაცა 1000 წლის ისეთი შეგრძნება აქვს, რომ რაღაც 1000 წლის შემდეგ რა მოხდება, მაგაზე ფიქრობენ რა და რატო ფიქრობ 1000 წლის შემდეგ რაც მოხდება, იმიტომ რომ იმდენი პრობლემა არის ამ წამს გადასაწყვეტი, რომ არ შეიძლება ჩემი arrogance არის რა, ვერ ხვდები ღირებულებას რა, მომავალზე ფიქრით რა შეიძლება უფრო თან ვერც გათვლი, ხო, იქნება ბავშვი აი სრულად სხვა რაღაცა, ხო, ვინმე გათვლი და ინტერნეტს, რავი, ტელეფონს, რაც ყველს დიდი ცვლილებები რაც შემოიტანა ჩვენს ცხოვრებაში რა, ჩვენ ცხოვრების განმავლობაში, მე და შენ ცხოვრების განმავლობაში, ვინმე მაგას იწინასწარ მეტყოლებდა? რატო წინასწარ მეტყოლობთ ამ რაღაცებს? ისე ცოხის ვიღაცა ტიპმა თქვა, რომ ინტერნეტმა რამხელა ცვლილებას მოიტანაო ჩემ ცხოვრებაშიო, ჩემ შოვრები ვერ გაიგებენ თუ არც მომავალში აღარ იქნებაო რა, ეგეთიც დიდი ცვლილებაო რა, აი რა შეიძლება იყოს ინტერნეტის სავით დიდი ცვლილება რა. არ ვიცი, ეგრე წინასწარ განსაზღვრა შეუძლებელია, წინასწარ განსაზღვრა შეუძლებელია, მაგრამ არ მგონია რომ რაც ბოლო ეგეთი დიდი ცვლილება ინტერნეტი აქვს. აი ეგეთი რადიკალური რამბა იყო, ძალიან რადიკალური იყო. ინტერნეტი ძალიან ახალი თემა იყო, ერთი ეკონომისტი არის, პოლ კრუგმანი, ნობელიანტი ეკონომისტია თან. და კარგი ეკონომისტია და რაღაცა, მაგრამ ბოლო დროს ზოგადად მაგაც სახელის ხსენებაზე ყველა სახსენება ერთი რამ, რომ ინტერნეტზე კითხეს, რომ თავის დროს, რომ თქვენი აზრით რა შედეგი ექნება ინტერნეტს და ამან თქვა, რომ ალბათ ხო ისეთივე ეფექტი ექნება, როგორც ფაქსის მანქანას რა. ვაუ. არაფერი იქნება და მე ყველა დაიკიდებს. მაგ ერთი წინადადების გამო ავის ნებისმიერ სტატიას და რაღაცა ხალხი ძალიან სკეპტიკურად უყურებს. ხო, ძალიან საერთაშია, წინასწარ რო იძახი რაღაცაზე, არასდროს არ იცი რა მოხდება. So words of wisdom, ჩაიწერე დადო, ჩაიწერე პირველად. ბევრისგან არ გაიგებს ეს სიბზნეებს. მაგრამ AI ის არის ბატო. კარგი ბევრ რამეში გვადგება და გვეხმარება. უბრალოდ გაჩნია AI-ს როგორ იყენებენ და რას ეძახიან AI-ს. ეხლა მე ძალიან მომწონს მანქანებზე რა, აი მანქანების automation მოხდეს და AI მანქანას რა თავის რო ატარებდეს მანქანა რა. ეგ რამხელა, მე უბრალოდ უყურებ იმ მხრივ რომ რამხელა რისკს ამცირებს. ხო, ტესლა და რაღაცეები თავის რო დადიანს. კი, მაგრამ არა, მაგათ აქვთ cruise control და რაღაცეები აქვთ და highway-ზე შეუძლია გატაროს, მაგრამ rule-ზე უნდა იყო მაინც, rule-ზე უნდა იჯდე და უნდა უყურებდე, იმიტომ რომ 100%-იანი არა.
ანუ რულზე ვაფშე იყო, ანუ ერთ ფორმატი მაცადა, რომ ერთ ტიპს ვაფშე მეგონი ეძინა LA-ში ტრაფიკი იყო რა, ეძინა უკანასი ძენეს და ანუ ტესლას მანქანა ტრაფიკში თავისით გადიოდა რა, საცობში თავისით გადიოდა რა. მაგრამ მაგის შემდეგ დააყენეს ისე, რომ seat belt უნდა გეკეთოს და უნდა იჯდე თვითონ მანქანაში, ვაფშე რულზე ხელები უნდა გედოს რა. თორე ისე არ დაიძრება, გაჩერდება მანქანა. მაგრამ მე ანუ მე ამ ტიპებმა ანუ მე ამ ტიპებმა ისე გააკეთეს, რომ დაიწყეს გაყიდვა სპეციალური რაღაც არ ვიცი რაღაც mesh რაღაც ის რა, რაც რულზე დებ, ხელის წონა აქვს და ვითომ ხელები გიდევს და მე შეუძლია რა ამ თავის დატაროს რა. მაგრამ ძალიან დიდი უსაფრთხოების რისკი არის რა, იმიტომ რომ არ არის გათვლილი მაგაზე, რომ მძღოლის გარეშე გაატაროს. არა, ეგ თვითმართვადი მანქანები არ არის მაინც და მაინც შორი პერსპექტივა. AI-ს რო ამბობენ ზოგადად და AI-ს ამბიციურობას ძირითადად გულისხმობენ სხვა რაღაცას. ძირითადად გულისხმობენ იმას, რომ რეალურად AI იყოს აი ეს სინგულარობის პროექტი რაც არის. არის ფილმებში როგორცა Star Wars-ში როგორცა არის ტიპი. Star Wars-ში რა AI. ანუ რო Star Wars-ში ის პატარა ტიპი. AI არის ფაქტიურად რო დადის დრონი ანუ როქია. ისეთი ის იყოს რომ აი გარდა იმისა რომ ადამიანისგან ვერ გაარჩევ ანუ AI-ს იყენებენ ამ რაღაც იმისთვის რო ქვია ცნობიერების ადამიანს რაც ცნობიერად აქცევს მოდელირებისთვის და სასწავლო მან ის არის რომ ალან ტურინგი ხო გაგიგია ეგეთი მათემატიკოსი მე ლოგიკოსი ფილოსოფოსი ვიტგენშტაინის მოსწავლე ალან ტურინგის ყველაზე ცნობილი ნაწერი რაც არის, რაც ეძახიან imitation games. ეს მას ფილმიც არა? კი, ფილმიც არა. ფილმს ქვია imitation game, მაგრამ თვითონ ალან ტურინგის ტესტი რაც არის რა. რომელსაც ავტომატას უტარებ. აი ტურინგის ტესტის იდეა ისე რომ გაარჩიო, ანუ მიხვდე მანქანა, ის არის რა ქვია, მანქანაა თუ ადამიანია. მოკლედ ტურინგის ტესტი არ მინდა ლაპარაკი, მაგრამ შესავალში მაგ ნაწერის აქვს ის რა ქვია. ესეთი რაღაც რომ ზოგადად მანქანის ცნობიერებაზე ლაპარაკი ან ძალიან სისულელეა რა, ანუ არც კი განვიხილავო. ესეთი დაახლოებით კი არა და ეგეთ ფრაზას ამობს. იმიტომ რომ ანუ AI ისევე შეიძლება იყოს ცნობიერი, არ ვიცი, მაგალითად, რო თქვა, რომ შეიძლება თქვა, რომ გემი დაცურავს, ან თვითფრინავი დაფრინავს, მაგრამ ანუ რეალურად ის ბიოლოგიური მოვლენა რაც არის ფრენა და ცურვა, ანუ ძალიან განსხვავებულია იგივენაირად, როგორც ალბათ ცნობიერება. უსასრულო დრო რო კონდეს. უსასრულო დრო რო კონდეს. უსასრულო დროზე არა, რო ბიოლოგიური ნაერთი გააკეთო, ანუ აი ნახევრად bionic being შექმნა რა, რომელიც ნახევრად ბიოლოგიურია და ფაქტობრივად ჩვენ უკვე ვართ რაღაც დონეზე რა, ტელეფონებით, რა ვიცი, smartwatch-ებით, ყველაფრით უკვე რაღაც დონეზე bionic ვართ. ან ჩვენი მაინც ჩემი ყველანი კიბორგები ვართ, იმიტომ რომ ხა ჩემი ცნობიერება არ არის შეზღუდული იმით, რაც ჩემ თავშია. ტელეფონი მაქვს, რაც უსასრულო წლოვა მაქვს თითქმის ინფორმაციამდე და უცებ ჩემი ცნობიერება იშლება მთელი ინტერნეტის სივრცით რა. დრო თუ მაქვს. ხო რა უკვე კიბორგები ვართ. არა, ხო, მაგრამ თავი ის არის რომ შენ რაც ხდის ცნობიერს, ასე რომ ვთქვათ, ანუ რა პროცესის შედეგადაც ხარ ცნობიერი თუ დაუშვებს საერთოდ ცნობიერი. მაგრამ იქნება გავარკვიოთ, ეგ იქნება აი ნეირონების დონეზე, ანუ ადამიანს შეეძლოს მაგის reproducing-ი რა, რამენაა. იქნებ შეეძლოს, ანუ ეგ მართლა ეგ ზედმეტად ამბიციურია, მაგრამ თვითონ კომპიუტერი სხვა პრინციპზე მუშაობს, ანუ ადამიანის ტვინის სავარაუდოდ არ არის რაღაც მანქანის ასლი რა, მარტივი რაღაც ტურინგის მანქანის ასლი. რაც ავტომატა. ისე ტურინგზე გამახსენდა, ანუ ეხლა ვნახე დავგუგლე imitation games, იმიტომ რომ ძალიან ნაცნობი სახელი იყო. მაქვს ეგ ფილმი ნახე, ვაფშე მაგტიმა ენიგმა არ ისქნა გატეხა? ხო, ნაცისტები. არა? კი. ხო, ენიგმა გატეხა და პლუს მე ინგლისში ცხოვრობდა და ჰომოსექსუალი იყო.
და ისე რა ქვია, გაასამართლეს ჰომოსექსუალურობისთვის და რაღაც წამლებზე რო ყავდათ და რო გაგიჟდა ბოლოს და რაღაც წამლებს რო იღებდა და რაღაც ცხოვრება მოკლეს. კი. დაჟე. ხო, ცხოვრება გაუფუჭეს ტიპს. რავი, ან რა ჭკვიანი ტიპი იყო და მათემატიკოსი რაღაც. არც ისე ადრე მოხდა ეგ. ეგ არის 50-იანი წლები. ხო, რავი, ანუ ძალიან ცუდად ექცევიან მარგინალიზებული ჯგუფების წევრებს. მარგინალიზებული? არა, როგორ ეძახიან, როგორ მარგინალიზებული. Marginalized. ხო, marginalized. არა. მე პირადად ეგრე ძალიან აფთანებული არ ვარ. მაგრამ ის ნახე Google Pixel-ი რო არის ტელეფონი, მაგას რო აქვს. შენ მაგიროთ რო შეუძლია რაღაც რესტორანი დაჯავშნოს ან რაღაცა ეგეთი. კი, მაგრამ როგორ ელაპარაკები და ეუბნები და რაღაც? არა, თვითონ ელაპარაკება, ანუ რა და ის ვიღაც რაი ტელეფონით რო დარეკვა და დაუშვათ ჯავშნი რაღაც იმას რო ქვია. ეუბნები რო კი, მაგრამ საიდან იცის მე რა მინდა? მე ხომ და უთხრა. არა, მაგას ეტყვი რო რაღაც okay Google ისქენი რა ქვია. და ურეკავს ელაპარაკება და ეუბნება რომ ხო, თვითონ ის არის. და ნუ speech recognition ხო აქვს ჩვეულებრივად და შენი პირადი ასისტენტი, Google ასისტენტი, ეგ ძალიან მაგარია. ცოტა საერთოდ არის, იმიტომ რომ ისინი ქონდათ ჩანაწერები, ეგ რო წარადგინეს ეგ პროექტი რა, რომ ეს Google-ის AI-თან ძალიან ბუნებრივი ხმა აქვს და ისე არის პროგრამირებული, რომ პაუზები გააკეთოს, ისეთ რაღაცები თქვას, რომ და ეგეთ რაღაცები რა, ვერ არჩევ პრაქტიკულად ნამდვილი ადამიანისგან თუ აი ძალიან არ დააკვირდი და ძალიან არ მოინტერესდა. ავარც უნდა მოусმინო რა, იმიტომ რომ ძირითადად ეგეთი recording-ები, ნუ შეიძლება pre-recorded ქონოთ რა, ძალიან იდეალურად. არა, ხალხს უცია ვიდეოსთან შვებიან მაგებს, არ არის. ანუ მართლა ძალიან ბუნებრივად შეიძლება მოტყუდე რა, მაგრამ ანუ აი ოდნავ ეჭვიც თუ გაქვს, უკვე აი რობოტის ხმა არ არის ბოლომდე და კარგად არ არის და რა ვიცი ფორმულირებული, მაინც არჩევ რაღაცა ისეთი არ ბუნებრივად ისმის. კი, მაგრამ ეს ძალიან რაღაც შემთხვევებში ძალიან კაი არის რა. ხანდახან წყვეტებია ხოლმე რაღაც სიტყვებიდან გადასვლაზე, არაბუნებრივი პაუზები და რაღაც. Deepfake-ები ძალიან დიდი point of discussion-ი არის. მაგრამ ეგ იცი რა, მაგ deepfake-ის ერთი კაი ტრენდი არის. Elon Musk-ის სახეს deepfake-ებენ იმას რა ქვია. რო ახსნა deepfake-ი რა არის ვაფშე, ვინც არ იცის, ანუ რო აუხსნათ. აუხსნა სმენელს. მე აუხსნა თქო. შენ ახსენ. deepfake-ი არის ვიღაცის ვიდეოს იღებ, ან მომენტ ხმაც შეიძლება იყოს რა. ვიდეოს ან ხმას იღებ და შეგიძლია მერე ყალბი ჩანაწერი გააკეთო. სადაც იგივე ადამიანი ლაპარაკობს და ვითომ იგივე ადამიანი ლაპარაკობს, მაგრამ ყალბი არის, ანუ ყალბა და სრულიად გაკეთებული და ძალიან დიდი implication შეიძლება ქონდეს პოლიტიკაში და რაღაცა. შემის საქართველოში ძალიან დიდი მნიშვნელობა შეიძლება ქონდეს რა, იმიტომ რომ საქართველოს ხალხი რავი ამ ეტაპზე არ იციან ვაფშე deepfake-ები რა არის და ჩემს და დატესტო ეგეთი ტექნოლოგიის და ეგეთი იმის მოხდება საქართველოსნაირ ქვეყანაში, ან ნუ კიდევ უფრო განვითარებად ქვეყნებში რა. წარმოვიდგინე ხალხი რა მარტივად იჯერებს რაღაცებს, ახლა შენ თითქმის იდეალური აუდიო მოასმენინო, სადაც სრულიად სხვა რაღაცას იძახი, მეტი რასაც რეალურად იძახი რა. ძალიან მარტივად შეიძლება მოატყუო ხალხი და რაღაც ცვლილებები მოახდინო, პროპაგანდა გააკეთო. კი. ვითარდებით ეგეთ სფეროებში, პროპაგანდაში და რომელიღაც კომპანიამ გააკეთა ისე რომ ვაფშე არ ვიცი Samsung-ი თუ რომელიღაც კომპანია იყო რა, რომ ერთი კადრით შეუძლიათ ვიდეოს გაკეთება. ანუ ერთი კადრი შეუძლია აიღონ სახის და მე გააკეთონ სრული ვიდეო, როგორ ლაპარაკობთ და თუ რაღაც როგორ მოძრაობთ, არ ვიცი, ანუ სრული ვიდეოს გაკეთება შეუძლია ერთი კადრით. ეგ საოცრება არის, თან commercially available product არის რა, ანუ და commercially available product თუ ეს არის, ანუ რა არის, რაზეც ეხა მუშაობენ და მთავრობები რაზეც მუშაობენ და რა არის, ეგ მართლა ჩემს ძალიან ახლო მომავალში იქნება რა, ძალიან კარგად გაკეთებული. იმიტომ რომ ეხაც რო არ იცოდე ვერ გაარჩევ. მე ველოდები მომენტს, ну, მაგას ნაკლებად ამბიციურია, მაგრამ მე ძალიან დიდ მოთმინებით ველოდები მომენტს, როდესაც ომი დაიწყება ქვეყნებს შორის Twitter-ზე. Twitter-ი დაიწყებს ომს? არა, ტრამპის რომელიღაცა პრეზიდენტი ან რაღაცა, ანუ ომის დაწყება საერთაშორისო სამართლის პრინციპებით არის, რომ უნდა გამოაცხადო რა. აი, ქვეყანას უცხადებ ომს, ანუ მოულოდნელად რო არ ტყავ ეგ დანაშაულად ითვლება იდეაში.
ეგ ბიზპრიძელია? ანუ ისეც რაღაცა უშიშროების კაი არ ვინმე. მაგრამ ველოდები რომ პროსტა რომელიღაცა პრეზიდენტმა რამე პრემიერ-მინისტრმა რა ვიცი მეფემ Twitter-ით გამოაცხადა ომი რომ დათვითოს რომ აი ომს ვიწყებთ რაღაც არ ვიცი სომალიასთან რამე ეგეთ. ეგ იქნება იმენა. ისე დღემდე ყავს მეფეები, ხო? კი, არის, ან ძირითადად ხო, ახლა ნუ ეგ ძალიან ფორმალური როლი აქვს. აუ ინგლისის პარლამენტი და ეგ პოლიტიკური სისტემა როგორც არის მოწყობილი, მაგაზე სასცილო არაფერი არ მინახავს, ძალიან კარგი არის. ძალიან კარგი არის. ბრიტანეთის პარლამენტში დებატები გინახავს ოდესმე? არ ყვირიან და ძალიან რაღაც, ანუ არ ყვირიან. არ ყვირიან, ძალიან ну просто ოპოზიცია და მთავრობა ხო ანუ იმენა სტენდაპი ხო ანუ არ აგინებენ ერთმანეთს просто ხო დაცინიან ერთმანეთს და ანუ ძალიან ისე სასაცილოდ ეპყრობიან ერთმანეთს რა და ის ყავთ რა ქვია სასაცილო სახელებით ჩვენ რას პარლამენტის თავმჯდომარეს ვეძახით სპიკერი ეხლა არის ბრიტანეთში ჯონ ბერკო ეგეთი კაცი არის და ის ყვირის ხოლმე ბოლო ხმაზე ძალიან რო ახმაურდებიან ეს პარლამენტარები ოდა წესრი ოდა ცაგაერ არც საერთოდ როგორ ფუნქციონირებს ვერ ვიტან ჰა ძალიან მაგრა ფუნქციონირებს პირდაპირ იძახიან რაც უნდათ რა პირდაპირ გამოაქვთ ყველანაირი ემოცია და მე ჩხუბები აღარ ხდება ბიჭო არა აი ქართველები არ ვიცი რა ნუ აი ჩვენ პარლამენტში რატო ხდება სულად ჩხუბი და რაღაც ზემეტად იმის გამო რომ არ ყვირია ჩვენ როგორც ქვეყანა კი მაგრამ როგორც ქვეყანა ძალიან აგრესიულები ვართ რა ნუ ჩხუბი და ანუ რაღაც ეს ფიზიკური აგრესიას და რაღაც იმას ანუ ვერ გავცდით რატომღაც რა ანუ არ ვიცი არ გიშდება რაღაც ეგეთი შეგრძნება ეს უფრო ზედმეტად ფიზიკურად აგრესიული ქვეყანა ვართ რაღაცებთან შედარებით კი მაგრამ ისე დიდად ანუ გაჩნია ვისედრები ერთი საკითხი გაჩნია ვისედრები აი ერთი საკითხი რომელსაც ვერ ვიტან რა აი EU-დან გამოსვლას და ამ თელ Brexit-ის და იმას რო არჩევენ რა ეს ლიბერალები და მემარცხენეები რა პროსტა აი ფუ რა ანუ აი ბიჭო ვერ ვიტან იმიტომ რომ აი რამდენად უაზრობად არის გადაქცეული რა და ანუ აი რამდენად ყველა პროსტა იმეორებს ერთი და იგივე აზრს რომ ვაიმე როგორ გამოვიდა ინგლისი ევროკავშირიდან და არასწორი გადაწყვეტილება მიიღეს და პროპაგანდა იყო პოლიტიკოსებისგან ჯერ კიდევ არ გამოსულა? ხომ და გამოსულიყო ცოახნის წინ. რამდენი წელია იწელება უკვე პრემიერ-მინისტრი გადადგა და შე რო ვერ გამოდიან მაგისგან. დაჟე. ეგ არ ვიცი რა. მაგაზე ხდება რომ აჰა. მაგრამ უცნაურია რომ იმ თემებს ყველაზე მოკლედ. რა? რა ყველაზე მოკლედ? ყველაზე მოკლედ ამ თემაზე. ხო და რატო ახსენებ ისეთ თემებს რომლებსაც ძალიან უფრო მახიზიანებსა და მე არა ეზე მინდა ანუ ეზე არც ეგ გაშიან როგორი ლაპარაკებია ისე რა და ანუ ეს EU-ს თემაზეც როგორი ლაპარაკებ რა ანუ არ მეოსება ეს ძალიან მემარცხენე იდეებს რო პროსტა იმეორებენ რა არაფერი ახალი არ მოსმის left-ისტარი რა ანუ აი ყველა რასაც იძახის სიტყვით რო ეს მემარჯვენეტიები არიან რა ქვია ბეგეთები და უბრალოდ იმიგრანტები არ უნდათ ამ დებილებს და როგორი არატოლერანტული ხალხი არის და მაგიტო გამოვიდნენ და ეხა ნახე რა დაემართებათ და ანუ სეირი ექნებათ და რაღაც აი სრული უაზრობა რა ანუ აი რაზე არის საუბარი ხა ინგლისს და იმას ედრები რა ანუ არ ვიცი ნუ ქართველი მით უმეტეს არ უნდა არჩევდეს ამ თემას მაგრამ რატო არ უნდა არჩევდეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ევროკავშირიდან ადგილი არ თავისუფლდება რომ გამოვიდა ევროკავშირიდან ჩვენ ვერ შევალთ უცებ ან ბრიტანეთის ადგილს ვერ დაიკავ. ან დიდი მნიშვნელობა საქართველოსთვის ბრიტანეთის გამოსვლას ევროკავშირიდან იმიტომ აქვს რომ ჯერთი ჩვენ გვინდა ევროკავშირში. ან ჩვენ ქვეყნის მთავრობას ოფიციალურად და ხალხსაც ყველას რა გვინდა ევროკავშირში. და თან ის არის რომ რეალურად პოლიტიკურად ძალიან დიდი პრობლემას წარმოადგენს რა, იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომის მერე ისე იყო რომ ევროკავშირი ქონდა ბანაკი, თანამშრომლობდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან და იქით ქონდა საბჭოთა კავშირი და ასე შემდეგ რა. ეგ რომ საბჭოთა კავშირი დაიშალა, მერე ძალიან კარგად გამოყოფილი ბანაკები იყო რა. და ეხლა ევროკავშირში ეგრე კარგად გამოყოფილი ბანაკი, ანუ თვითონ ევროკავშირი არის რაღაც გაგებით ქაოსში, იმიტომ რომ
აი რაღაც სხვა ქვეყნები არის რომ პოლონეთის დიდ ნაწილს არ უნდა და საფრანგეთში გაიმარჯვა ახლა ევროპარლამენტის არჩევნებში მგონი ევროპარლამენტის ისე ლეპენის პარტიამ რომელიც არის ძალიან ნაციონალისტური და ძალიან მემარჯვენე არ მემარჯვენე ეგეთი მეებს მემარჯვენეს რო ეძახიან ცოტა უცნაური არის იმიტომ რომ ანუ რეალურად ეკონომიკურად მემარჯვენე და უფრო უცნაურია მემარჯვენეები რო უჭერენ ხოლმე მხარს ეგეთ პარტიას იმიტომ რომ ეკონომიკურად მემარჯვენეები მაინც და მაინც არ არიან რა იმხრობიან როგორ რაღაც იცი შიდა ინდუსტრიის განვითარება და დაუბრუნოთ ჩვენი ქარხნები ჩვენ ხალხს და ეგეთი სენტიმენტებია რა ეგ მემარჯვენე იდეა არის ეგ ძალიან right wing idea არის ნუ მე მამედან ჩემი გადმოსახედი მემარჯვენე და მემარცხენე არის წმინდა ამერიკული რა ანუ ამერიკული პოლიტიკიდან რა და ეგ ძალიან არასწორია იმიტომ რომ ყველა ქვეყანას თავისი ისა აქვს ან თავისი მემარჯვენე მემარცხენე აქვს მაგრამ ნუ просто for the point of simplicity ანუ მე ამერიკის იმით ვეძახი რა მაგრამ კონვენციურად მემარჯვენე და მემარცხენე ეკონომიკურად არის ხოლმე რომ რაღაც მემარცხენე არის რომელიც ემხრობა სოციალურ ხარჯვას სახელმწიფოზე უფრო მეც და მემარჯვენე არის რომელიც ნაკლებს რა ანუ ეგეთი ამბავი არის ხო და პლუს ანუ იმიგრანტები არ უნდა ქვეყანაში ხო მაგრამ ეგ აუცილებლად ეგ იმპლიკაცია არ არის მაგას ვამბობ ანუ თუ მაგრამ ეგრე აუცილებლად ეგ პირველი ორი იმპლიკაცია არის რო ანუ ინდუსტრიაში და რაღაცებია. ანუ ზოგადად ეკონომიკური მემარჯვენე რაც ნიშნავს რო აიღო აი ფილოსოფოსი მემარჯვენე და რო აიღო ფილოსოფოსი მემარცხენე არის ეკონომიკის ამბავში ეგ. რა თავრობის ხარჯვას ეხება ნაწილობრივ. ანუ დიდი ნაწილი libtard რო აიღო ეგ სადჯდება. ხო და ეხლა არის ხოლმე რომ უბრალოდ ამ აწეპებენ რა სხვა იმეებს და ერთ იმაში ზილავენ ამ სხვა შეხედულებას და იდენტობას. მაგრამ ეგ რო დაიკიდო ანუ სულელი არის რომ ესე ორად ხდება დაყოფა რა ანუ პოლიტიკური აზრი რამდენ ნუანსური არის და რამდენ იმას მოიცავს რამდენ რაღაცაზე აზრს და ჩვენ პროს დაყოფილი გვაქვს მემარცხენე და მემარჯვენე და ხალხი ძალიან ნუ არც საქართველოში და სხვადასხვა შევა უაზრობა არის თავიდან ბოლომდე რაღაც პოლიტიკური სპექტრი და აი მithumetes უაზრო არის რომ აი მაგალითად ანუ აი განსხვავებაა დიდი და აშკარა მაგალითად რომ დაყო ვიღაცა ანარქისტად ვინც არ ემხრობა მთავრობის არსებობას საერთოდ და დაყო არა ანარქისტად რომელიც ემხრობა მთავრობის არსებობას საზოგადოებაში მაგის იდეა მესმის მაგრამ მე არის ხოლმე დაყოფები ანარქისტებზე რომ არის ანარქო სინდიკალისტი ანარქო მუტუალისტი ანარქო რაღაც კომუნისტი ანუ იდედათ სულელურად вообще ლეიბლები ძალიან უაზრობა რა ანუ არ შეიძლება просто პოზიციები კონდეს არ შეიძლება просто პოზიცია კონდეს რომ მე ვემხრობი ამას არ ვემხრობი ამას მაგრამ მაგისთვის უნდა დაждდე ვიღაცასთან და 1 საათი ესაუბრო და ყველა შენი პოინტი გაიგონ ევროკავშირზე ის არის რომ ეხლა ბრიტანეთში არის მემარჯვენე პარტია მთავრობაში აი როგორც ამერიკაში არის ის რა ქვია დემოკრატები და რესპუბლიკელები პარტია ხო ეგ არის ტრამპი არის რესპუბლიკური პარტიიდან დემოკრატიული პარტიის კანდიდატი იყო ჰილარი კლინტონი დემოკრატი იყო ობამა და ასე ბრიტანეთში ეგრე არის Labour რომელიც არის მემარცხენე პარტია და არის ის რა ქვია conservative რომელიც არის ხო თვითონ conservative პარტიას მაგის პრემიერ-მინისტრს არ უნდათ ევროკავშირის დატოვება ანუ ეგ არის რომ თვითონ მთავრობაში ახლა ვინც არის არ უნდათ რომ ევროკავშირი დატოვონ. როცა იციან რომ ევროკავშირიდან რო არ გამოვიდნენ რავი ალბათ ხალხი აჯანყდება იმიტომ რომ ის იყო რა ქვია. ხალხის ვოტით არის მიღებული ხალხის ხმის რეფერენდუმი ხო რეფერენდუმი იყო. ანუ ოფიციალურად ლეგალურად ვალდებულები არ არიან რომ გამოვიდნენ. ანუ იდეაში ხალხს კითხეს რჩევა. მაგრამ იმ ხელა მოვლენა იყო უბრალოდ რა მოგეთ არ ვიცი რა ძალიან რთული პოზიცია. თავიდან ვერ გააკეთებენ ან რაღაცაში ანუ არჩევნები რა ერთხელ ხდება მარტო? ხო და თავიდან რეფერენდუმის დანიშნა არის ეგეთი იდეა, უნდათ აი ოპოზიციას უნდათ რაღაც, მაგრამ ძალიან დიდი რისკია. იმიტომ რომ კიდევ უფრო რადიკალური იყოს, უფრო ანუ შეიძლება ჯერ ერთი ისევ გამოსვლას დაუჭირენ ხარი აქედან დავიწყოთ და მეორეც ერთი ხალხის ისეთ დამოკიდებულება აქვს დაიცა ერთხელ ხმა მივეც და ეხლა გინდათ რომ უბრალოდ რეზულტატები შეცვალოთ და მაგაზე გაბრაზდებიან და შეიძლება ის და ისედაც ამ გაბრაზებულ ხალხზე ანუ ხო ძალიან პოპულარული არის ეხლა რა ის რაღაც ულტრანაციონალიზმი და ბლა და ანუ მაგაგებით ისეთი საშიში სიტუაციაა რა და გარდა იმისა რომ ევროკავშირის საფრთხეში არის და ანუ ევროკავშირის ეკონომიკა
ზოგადად რაც არის რა. არის სოფლიოში პირველი თუ მეორე ყველაზე დიდი ეკონომიკა არის რა და ჩვენი თავი მოვაჭრე რეალურად სადაც გადის ქართული პროდუქტი ბაზარზე, საიდან შემოდის ვაფშე. ანუ რეალურად ევროკავშირი, მაგრამ ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობა გვაქვს. და რო არიცი რა ხდება, ანუ როდესაც გაუგებარი სიტუაცია არის, მაგაზე მერყეობს საფონდო ბირჟა, მაგაზე უფასურდება ვალუტა, მაგალითად ფუნტის ვალუტა ძალიან გაუფასურებულია. ანუ ძალიან ბევრი რაღაცა ხდება, რაც საქართველოსზეც მოქმედებს და რეალურად მთელ სოფლიოზე რა. და ბრიტანეთს აქვს საკმაოდ დიდი წილი ქონდა იმაში ევროკავშირის ეკონომიკაში რა. არ მახსოვს რამდენია, მაგრამ ან 1-20% თუ რა ზუსტად არ მახსოვს, არ მინდა რომ მოვიტყვი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რომ გავიდნენ, ანუ ფინანსურად ანუ ძალიან ბევრ ფულს დაკარგავს ევროკავშირი და ეგ ჩვენთვისაც ცუდი არის. იმიტომ რომ ეს უფრო ღარიბი ქვეყნები დამოკიდებულები არიან რომ ევროკავშირში ბევრი მდიდარი ქვეყანა იყოს, რომ ევროკავშირი ეგრე მოქმედებს. ჩერტის აკეთებენ რა. ევროკავშირის პრინციპი ეგ არის, რომ ზემოდან ქვემოთ ჩადის ფული და თან ბრიტანეთიც ისაა, რომ ბრიტანეთიც რეალურად ექსკლუზიურად თითქმის აი მარტო ვაჭრობს ევროკავშირთან. და ამ ევროკავშირთან ვაჭრობა ისე კი არ არის რომ მე რაც მინდა სადაც მინდა ისე გავყიდი. ანუ კონტრაქტებივით არის რა, რომ მე თუ არ ევროკავშირში მაგალითად ქვეყანა მე მაქვს უფლება რომ რაღაც გადასახადის გარეშე გავყიდო ეს. და თუ არ ვარ მაშინ გეწესება რაღაცა და ბრიტანეთი უბრალოდ რომ გამოვიდეს ისე რომ ევროკავშირთან შეთანხმება არ ქონდეს რა. ანუ ეხლა თავრობა ჩაიჩავს რომ მაგრამ წესდა იქნება მაინც შეთანხმება. ხო, ცდილობენ რომ შეთანხმებას მიაღწიონ, რომ გავალთ ჩვენ ასეთი ურთიერთობა გვექნება, მაგრამ პარლამენტში როდესაც წარადგინეს ეს ინიციატივები, როგორი შეთანხმება უნდა ქონდეთ ევროკავშირთან რა, გასვლის მერე ყველაზე უარი თქვა პარლამენტმა. ან პარლამენტარებმა ხმა რომ მისცეს, ყველა გამოირიცხა აბსოლუტურად, ყველა შეთავაზება. და ამიტომ რეალურად ერთადერთი ვარიანტი რაც შეჭებოდა არის ევროკავშირიდან ისე გასვლა, რომ ევროკავშირთან შეთანხმება არ ყოფილიყო. მაგით ბრიტანეთი დაკარგავდა წარმოუდგენლად დიდ თანხას. ხვდები? აი მილიარდებს და მილიარდებს და მილიარდებს და არც მთავრობას არ აწყობს, არც ოპოზიციას არ აწყობს, არც ხალხს არ აწყობს. მოგელთა აწყობს ნაიჯელ ფარერს მარტო და რაღაც ნაცისტი. არ ვიცი რა, მაგრამ ნუ ტრაგედია. იმერსი ტარიფები ძალიან მაგარი თემაა ევროკავშირში ეგრე არის რომ ანუ ვიღაცას თუ აქვს ტარიფი რაღაც ქვეყანასთან და რაღაცისთვის რა მეტად სკოჩის ანაცის გასაღიდად ყველაზე დაბალი ტარიფი კი არა tax რა ანუ გადასახადი ანუ რაღაც tax ხომ და გადაიხადო რა მეტად ის სკოჩის 800-ს თუ ყიდე ანუ tax არის 5% რა. თუ საფრანგეთს აქვს 3%, ან რაღაც სხვა ევროკავშირის ქვეყანას აქვს უფრო დაბალი. ყველაზე დაბალი რომელიც არის, იმას იხდის ყველა ევროკავშირის წევრი რა. ანუ tax ძალიან გიმცირებს და ეგ ვაფშე ეგ საქართველოსთვის ძალიან დიდი რაღაც იქნებოდა რავი რა. ჩვენ ძალიან შორს ვართ ევროკავშირში გაწევრიანების. ძალიან შორს ხო? ეგ AI-ის თემაში არის რა, ანუ ეს 1000 წლის 1000 წლის შემდეგ მოხდება. საიდანაც დაიწყო ევროკავშირის პრობლემები რა, ამდენი ხალხი რო არის, ვინც სკეპტიკურად უყურებს ევროკავშირს და ის პოლონეთში ხალხი და ის საფრანგეთში და რაღაცა. ყველაფერი დაიწყო საბერძნეთის ევროკავშირში შესვლით და საბერძნეთის ევროზე გადასვლით. იმიტომ რომ თვითონ ღარიბი ქვეყანა ანუ გარდა იმისა რომ ღარიბი ქვეყანა იყო, იმას შვებოდა რა ქვია. მოიტყუეს სავით თავიანთ ფინანსურ მდგომარეობაზე. და ეკონომიკური კრიზისი რო დაიწყო რეალურად გახდა ის შავი ხვრელი რა ევროკავშირის ფულის საბერძნეთი. და საქართველოს ძალიან ანუ რაღაცა ძალიან უხეშად რო თქვა ერთ-ერთი მოსაზრება რაც არის ამ ევროკავშირის ეკონომიკურ მდგომარეობას დაკავშირებით არის რომ საბერძნეთი უბრალოდ ეკონომიკურად არ იყო მზად რომ ევროკავშირში შესულიყო. და მოიტყუეს ეგ. ხო, საქართველოს არა მზად. საქართველოს ეკონომიკა არ არის მზად. manufacturing-ს არაფერს არ აკეთებს. ხო, და გარდა იმისა რომ მზად არ არის და კიდე დიდხანს არ ექნება მზად რა. ანუ სარისკო არის ყველასთვის აბსოლუტურად იმ პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე რაც იქ არის. ასე რომ თან რუსეთთან ახლოს ვარ, ან ძალიან ბევრი პრობლემა არის რა. ძალიან ეჭვმეპარება რომ რაც მომავალ 50 წელში მაინც ვახდა. თუ იარსებს საერთოდ მე ევროკავშირი მერტაიც. აი დადო, მისმენა. Fortnite-ის ცეკვას ადისაურა. მართლა.
Fortnite-ის ცეკვას არ უნდა მისწავლო. Fortnite-ის ცეკვა აი ის ფლოსი თუ რაღაცა. ბუნებრივად გამოგდის თუ რაც ვიდეოს უყურა და მაქედან ისწავლა. ბუნებრივად უნდა გამოდიოდეს. მე ხარ მომგონი. ბიჭო, არ ვიცი, რატომაც არ ვიცი, ეგეთი შეგზება მიშდევს, ხო რომ ეგეთი ის აქვს, რომ ანუ მომღერლები და მოცეკვავები და კრეატიულ სფეროში ვინც არის, რომ აშენ ბუნებრივად გამოგდის, ხო, просто აიღე პასტა, რაც ფანქარი და просто ხატვა გამოგდის, ხო? ანუ ის კი არა რომ რაც 20 წელია ყოველ დღეს ზიხარ და ანუ წვალობ რა. არა, თავიდან ნოშენი მაქვს. თავიდან ჯერ Fortnite არც არსებობდა, ის იყო რა ქვია. ანუ ორი ცეკვა ვიცი რა, ის რო არის ფლოსი, ხო იცი? ფლოსი არის აი ხელებს რო რაღაც ჰორიზონტალურად გვერდებზე რო იქნა. ეგ ჩემო დიშვილმა მასწავლა, პატარა. 9 წლის დიშვილი მყავს, რომელიც ყველა პატარა ბავშვს ყველა პატარა ბავშვმა იცის დღეს მგონი ეგ ცეკვა. მაგან მასწავლა. და იმას რაც შეეხება ის მეორე რაც არის, რაღაც ის რო არის, ეგ თავის დროზე იყო ერთი იუთუბერი და ეხლა რაღაც ჰიპ-ჰოპებს წერს მგონი, რაღაც გამხდარი ბიჭი არის. შენი მეგობარი რო არის, ის რა ქვია, ნიკა წაკაძე, მაგას გავს ძალიან ვიზუალურად სხვა შორის. Shout out ნიკა წაკაძე. ეხლა გავარკვევ თუ მოისმინა. ისა როი პერდი, ნუ ბავშვობაში როგორც იყო მაგდროს როი პერდი არის ეგეთი ტიპი და ეგ დებდა ხოლმე ვიდეოებს, რა რაღაც ადგილებში ბიბლიოთეკაში ან სადღაც ქუჩაში და რაღაცა თან სკეიტბორდით დადიოდა და თან მაგ ცეკვებს აკეთებდა რა. Fortnite რო გამოვიდა, ეგ მაგის ცეკვა აიღეს მაგალითად და კიდევ სხვების ცეკვები არის რა. ანუ მიმები რაც იყო ძველი, მაგდროინდელი არის და მაქედან ვიცოდი. მაგრამ სწავლით ეხლა ვისწავლე, იმიტომ რომ ჰაიპი იყო და ჩავრთე ვიდეო და ვეცადე გამბეორებინი. აუ, ისე. Fortnite. შენ რა თორსალ Fortnite-ის ცეკვებს ვთქვი. ბიჭო, არ ცეკვა ძალიან არ მეხერე, ძალიან რა ჯოხი ვარ თუ რა რასაც ახიან, plank ვარ რა პროსტა, ვერ მოძრაობ. მაგრამ просто practicing-ზე, просто ვარჯიშზე, მაგრამ არაელასტიური ვარ. ვაფშე ანუ იოგაზე უნდა შევიდე, ვაფშე იოგა ძალიან დადიოდი იოგაზე. ჭირდება. საშინელებაზე. კი, დავდიოდი იოგაზე. სხვა შორის ძალიან კარგი ისა. ჩემს ყველა უნდა გააკეთოს იოგა. ძალიან კაი, რო შენ მნიშვნელოვანი არის. არ უსმენს ბევრი. ხო. მაგის გარდა დღეს ცირა გავაკეთე? არა. ეხა პოდკასტამდე 50 წუთი გავაკეთე მედიტაცია. ანუ 50 წუთი просто ვიჯექი და უყურებდი კედელს. მაგას მედიტაცია არ ქვია, მაგას ქვია უსაქმურობა. არა, უსაქმურობა არ ქვია. ანუ შენ აზე არ ხარ რა, ანუ აი მედიტაციას რამდენი ბენეფიტი აქვს და ანუ როგორ გიცვლის გონებას და რა ვიცი, ანუ აი ეს urgencies და anxieties და რაღაცებს რამდენად გისპობს. ანუ ძალიან კარგი არის ჩემი აზრით რა, იმიტომ რომ აი პრობლემა რა არის. ჩვენ დღევანდელ სამყაროში ძალიან სულ შემდეგ მომენტზე ვარ და სულ წინ მივისწრაფით რა და განსაკუთრებით ემართება წარმატებულ ხალხს რა, ზემედად წარმატებულ ხალხს ან просто წარმატებულ ხალხს. არა, სულ მისწრაფი რა, ანუ არასდროს არ ჩერდები დასასვენებლად რა და პაუზას არასდროს არ აძლევ შენ თავს და დაჟე როცა აძლევ შენ თავს ვერ ისვენებ რა, იმიტომ რომ სულ ფიქრები გაწუხებს. ანუ არ ვიცი შენთვის არ ვიცი როგორ არის, მაგრამ მე როცა ყოველთვის ფიქრები მაწუხებს რა, თან ძალიან სწრაფი და ისეთი ანუ შემაწუხებელი არის რა, ანუ შეიძლება ცუდზე არც არაფერზე ფიქრობ, საქმეზე ფიქრობ ან რაღაცაზე, მაგრამ ხო ანუ ვერ ჩერდები რა. და? It's just constant. აი ამერე. არა არის კარგი პირიქით, ანუ ეგ იწვევს ძალიან ბევრ პრობლემას. როგორ ვერ ჩერდები? anxiety-ს ეგ იწვევს. ჩერდები. ანუ აი ფიქრები შეგიძლია გააჩერო? კი. შეუძლებელია. მარტივია, უნდა ჩართო. როგორ კი, რა კი. უნდა ჩართო Big Bang. Xanax უნდა დალიო და ეგრე. არა, უნდა ჩართო Big Bang. 1-2 Xanax. უნდა ჩართო Big Bang Theory და ყველანაირი ის შეგიწყდება, რა ქვია, აზროვნება. აუ, მანდ ვაფშე უჯრედებით მოგიკვდება. ვაფშე არც დაგრჩება არაფერი საფრთხე. მე არ მომწონს ბიჭო, არ არის უაზრობა, ძალიან მნიშვნელოვანი არის. ფეტიშიზმი ამ იმის, რა ქვია, ჯანსაღი ცხოვრების. შეიძლება ჯანსაღი ცხოვრების არ არის, ანუ აი მე პროსტა ძალიან დიდ ცვლილებას ვგრძნობა, ანუ ჩემ ცხოვრების ხარისხზე, როცა მედიტირებ და როცა არ ვაკეთებ, ანუ როცა ვარჯიშობ და არ ვარჯიშობ, ანუ მე თვითონაც არ ვაკეთებ ბოლომდე და ანუ მე თვითონაც არ ვიცავ ამ ყველა რავი რა, რაც უნდა იცავდეს რა, ადამიანს უნდა აკეთებდეს რა, მაგრამ აშკარად ძალიან მნიშვნელოვანი არის და ანუ აშკარად ძალიან დიდი ეფექტი აქვს რა. და
არ ვიცი, შენ არ მიყვები ამ ყველაფერს, მაგრამ ხო იცი რომ პროსტა რო ივარჯიშო უკეთესად იგრძნობ თავს. აი ძალიან ოდნავ ჩემთვის არ ვიცი. მე მაგალითად ძალიან ოდნავ მე მაგალითად ვარჯიშობდი რამდენი ხანი 4 თვე სისტემატურად დავდიოდი იმას რა ქვია ტრენაჟერებს. ერთადერთი ისეთი ფუნდამენტური განსხვავება რაც იყო რომ აი ძირითადად ფიზიკურად ვიყავი ბევრად უფრო ენერგიული, უფრო დიდი მანძილების გავლა შემეძლო და ასე შემდეგ. თანარჩენი კი შველისამ დაღლობას რაღაც და მისმის კიდეც რომ უნდა რაღაც ვარჯიში კაია და რაღაც ვუტრირებ რომ არაფერს არ შვება ან რაღაცა შველის ყველაფერს ძილსაც ბლა ბლა ბლა. მაგრამ რაღაცა ცხოვრების ამოცანად რომ იხდი იმას რომ ჯანსაღი ცხოვრება გქონდეს ან ჯანმრთელად იგრძნო თავი ან კარგად იგრძნო თავი ჩემთვის პირადად ცოტა უაზრობაა. რაღაც კარგებით ილუზიას ავთარ. იცი როგორ თემა არის, მე როგორ უყურებ, ჩემთვის ყველა სხვა თემაში რაც მაინტერესებს ძალიან მარტივად შედის რა. თუნდაც აი ფილოსოფიაში, აი რა არის სწორი, რა არის არასწორი, როგორ უნდა იცხოვრო. ხო არა, მე შეიტყო, როგორ უნდა იცხოვრო. როგორც გინდა. როგორც მინდა. ვახი ძალიან რთული პასუხი იყო, უცებ დავამბენი. როგორც გინდა. ეგრეთ ცხოვრობს ხალხი? არა, ეგრე არ ცხოვრობს რა თქმა უნდა ხალხი. ზოგადად მორალური არგუმენტი კონკრეტულად ასე უნდა იცხოვრო, არ არსებობს. არსებობს, ჩემთვის არსებობს რაღაც მორალური, იცი როგორ შეიძლება არ არსებობს მორალური არგუმენტი, მაგრამ პროსტა შენ რასაც გინდა რომ მიაღწიო, ყველაფერს რომ მიაღწიო რა. და მომით გააჩნია მიზანი რა გაქვს რა, შენი ცხოვრებისთვის რა გინდა მიაღწიო შენი ცხოვრობით რა. მაგრამ ყველაზე ელემენტარულია მინდა რომ ბედნიერი ვიყო და ჩემს და ადამიანი ბედნიერი ვერ იქნება ვარჯიშის შეუძლებელია პროსტა. მაგრამ შეიძლება ვარჯიში იყოს პროსტა მუშაობდეს უკვე ფიზიკურად დატვირთულ სამუშაოში ან რაღაცაში რა, თუნდაც მიწაზე მუშაობდეს ან ფერმერი თუ არა ასე შემდეგ რა. უკვე იკმაყოფილებს მაგ რაც მოთხოვნილებებს და მაგრამ აი განვითარებულ ქვეყნებში, ამერიკაში, რავი, რაღაც ეგეთ ქვეყნებში ხო ძირითადი მოთხოვნილებები დაკმაყოფილებული აქვთ რა, საკვები აქვთ, წყალი აქვთ, არნაირი ნაკლებობა არ არის რესურსის ან რაღაცის რა, მაგრამ რატო არის რომ ეგეთ ქვეყნებში ყველაზე მეტად თავს იკლავენ და რატო არის რომ ეგეთ ქვეყნებში ყველაზე მაღალი ციფრი აქვთ? როგორ არა? ყველაზე მეტი ადამიანი თავს იკლავს განვითარებულ ქვეყნებში? არა, ტყვილი არის ეგ. მეც ეგრე მეგონა ძალიან დიდი ხანი, მაგრამ მე აი შეგიძლია ნახო. პირველ ადგილზე მგონი თვითმკვლელობის რიცხვით არის ლესოტო. კაი მეორე არ ვიცი, რავი, ნახავ. კაი, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი იკლავს თავს ამერიკაში. Jamie, pull that up. Jamie. ვაფშე, Jamie უნდა იყოს ჯემალი. ქართველი Jamie არის ჯემალი. ჯემალი, ამოწია. Suicide rate by country. პირველ ადგილზე არის. ეს რა ქვეყანაა ვაფშე? კაი, მაგრამ ამერიკა და ისინი განვითარებული ქვეყანა პირველი სადაა, აბა. აი, ნახავ. რო ჩამოხვიდებს ცხრილზე. 41 ქვეყანა. პირველ ადგილზე არის განა. მეორე ადგილზე არის ლესოტო. ორივე უკიდურესად გაჭირვებული ქვეყანა არის. მესამე ადგილზე არის რუსეთი. აი, რუსეთი. ხო, მაგრამ შემდეგი არის სურინამე, Ivory Coast, ეკვატორული გვინეა, ყაზახეთი. რუსეთზე საკითხავია. მეათეზე არის საკითხავია, მართლა თავს იკლავენ თუ პროსე ჟურნალისტები არიან, რომლებიც პუტინზე ცუდ-სტატიებს წერენ. ხო, უგანდა, ზიმბაბვე, ნიგერია, ესვატინი, ტოგო, ისეთი ქვეყნები არის, რომელიც სიერა ლეონე. კაი. შეიძლება თავს მანდ იაპონიაზე რო არის, რომ ბევრი იკლავს თავს. იაპონია არის 30 ადგილზე. 30 ადგილი არაფერი არაა. როგორ არის? კაი, თვითმკვლელობა დავადგინეთ რომ არა, მაგრამ დეპრესია და შფოთვა და რაღაცეები, აი ყველანაირად მაგ ქვეყნებში არა, მომით იქნება ღარიბ ქვეყნებში უფრო მეტი. პრობლემა ისაა, რომ ჩვენი ღარიბი ქვეყნები ეხა იმდენად westernized არის ყველა ქვეყანა რა, არც ერთი ადგილი არ არსებობს სამყაროში, სადაც შეგიძლია მიხვიდე და კოკოლა არ აქვს ნანახი ან რაღაცაი
ძალიან პოპულარული ისეთი ის არ აქვს რა ნანახი. ტელეფონი თითქმის ყველას აქვს. ერთ წამს ის ვნახე. ყველაფერი უკვე გავრცელებულია. ის ვნახე, რა ქვია, დეპრესიის ხო. ეს არის epidemiology of depression. პირველ ადგილზე არის ამერიკის შეერთებული შტატები. აი, დეპრესიისთვის არის პირველ ადგილზე ამერიკის შეერთებული შტატები. მეორე ადგილზე ოღონდ არის ნეპალი. მესამე ადგილზე არის აღმოსავლეთ ტიმორი. გაჭირებული აღმოსავლეთ ტიმორი იმასთან არის. ინდონეზიის მოსაზღვრეა, ნეპალი, იქ არის ჩინეთი და მაგ სასწავში, ინდოეთთან. ინდოეთი მეხუთეზე, პაკისტანი მეექვსეზე, მეშვიდეზე ბრაზილია, მერვეზე. ხო, აი ეს როგორი სიტუაცია არის, რომ ანუ შენ როცა არ ვიცი, ჩემი აზრია შევა არასწორი, მაგრამ აი რაღაცა ძალიან რთულ სიტუაციაში როცა ცხოვრობ და როცა გასაჭირი გაქვს, ნუ რაღაც დონეზე, ნუ თუ დაუძლევადი არის და ანუ რაღაც რუსეთში ცხოვრობ და რაღაცაში, ანუ არ ვიცი რა, მაგრამ თუ შეიძლება დაძლიო რა. იმედი როცა გაქვს ცხოვრების და ის ანუ ეგ უფრო გაცოცხლებს ვიდრე ყველაფერი როცა გაქვს რა, ანუ აი თუ გადავიქეთთ იმამდე პროსტა ზიხარ და ანუ აი რაღაც ეტაპზე თუ მივედით იმამდე რა ქვია, რა ფილმში არის ვალიში რო არის. ვოლიში რო არის, აი რო ზიან პროსტა და ანუ საჭმელზე კნოპკას აჭერენ, წყალზე კნოპკას აჭერენ, გართობა უნდათ კნოპკას აჭერენ, ყველაფერზე თუ პროსტა კნოპკას აჭერ და ყველაფერი რაღაც ზონაზე ეგრე ვართ, ანუ თითქმის ყველაფერი გვაქვს რა. ეგ ჩემი აზრით შეიძლება იმდენადვე დამაზიანებელი იყოს და იმდენადვე ცუდი იყოს შენთვის, შენ ფსიქოლოგისთვის ასე შემდეგ, რაც უკიდურესი სიღარიბე და ანუ სხვა პრობლემები არის. მაგრამ შეიძლება იგივენაირად ცუდად მოქმედებდეს შენზე რა და შემიძლია მაგას ვერ აფასებს ჩვენი საზოგადოება რა და ვიღაცას რო აქვს ყველაფერი და მაინც უწევს და მაინც არ არის კმაყოფილი ან ბედნიერი რა ჩვენ dismissing-ს უკეთებთ მაგ ადამიანს და შენ ყველაფერი გაქვს შენ ვაფშე რა გინდა ანუ შენ რა გჭირდება რა რატო იმაშვები და ვერ ვაფასებთ რა ანუ ამ პრობლემებს და ვაფშე ანუ ექიმები ძალიან unequipped არიან რომ გაუმკლავდნენ ამ პრობლემას რა იმიტომ რომ ну რაღაც პრობლემა რო გაქვს ან რაღაც რო გაქვს მიდიხარ ექიმთან რაღაც ну ხო არ ზოგი ადამიანი არ მიდის ექიმთან მიდიხარ ექიმთან და ექიმი გიწერს ანტიდეპრესანტს და რაღაცას რომელიც არ მოქმედებს რეალურად და ანუ არ არის effective და კურნალობის მეთოდით არ არის რა და ანუ არც ვიცით როგორ მიუდგეთ ადამიანებს ის აქვს ეს კურნალობის მეთოდი რაღაც იმის რა ქვია ნო დაიწერებს მიკროფონს გავასწორ კურნალობის მეთოდი ამ დეპრესიის თუ რაც არის არც გვექნება არასდროს. ანუ ერთი წამი მანამდე საინტერესო არა, რა თქმა უნდა, საინტერესო რაღაც აღნიშნო, რომ სხვა შორის ერთ-ერთი პრობლემა, რაც ამ დეპრესიას ზოგადად აქვს და ეგეთ ფსიქიკურ დაავადებებს. არის რომ ის არის რა ქვია, ანუ self reported არის. ანუ სუბიექტური აქვს დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ აი უყურე მაგალითად სუიციდის სიხშირეს რო შეხედო იაპონია არის 30 ადგილზე. სუიციდის ყველაზე დიდი მამოძრავებელი ფაქტორი არის დეპრესია. მაგრამ რო შეხედო დეპრესიას ანუ reported დეპრესიის მიხედვით იაპონია არის ბოლო ადგილზე. მაგრამ უფრო მეტი ადამიანი თავს იკლავს. ანუ კი, მაგრამ self-report არაკეთებენ reporting-ს, იმიტომ რომ იაპონია ხო ძალიან ისეთი ქვეყანა არის, რომ თავს იკავებენ და ანუ reporting-იც ერთი პრობლემა არის, მაგრამ კარგი ხო ტაბუა და რაღაცა, ბლა-ბლა. მაგრამ თვითონ დეპრესია ისეთ რაღაცა არის, რომ ისეთ მდგომარეობად არის განხილული, თითქოს ისჭირდება ისეთი მკურნალობა, როგორც უმკურნალებდი მაგალითად, არ ვიცი, ფილტვების ანთებას. რომ პერსონალურად რაღაცები ჩემი აზრით რაღაც ზონაზე გვექნება, ჩემი აზრით არა, კონკრეტულად რაღაცები გააკეთო, რომ მე ჯანმრთელად იგრძნო თავი. როცა მე პირადად ვფიქრობ, რომ დეპრესიის განკურნება ზოგადად არის უსარგებლო დროის ხარჯვა ძალიან მარტივი მიზეზის გამო. იმიტომ რომ იქნებ ესე რომ დავსვეკითხო, რომ იქნებ აი დეპრესია რომ აქვს თან აი ძალიან მწვავე დეპრესია. ხო უნდა მქონდეს იმ გაგებით, რომ ყველაზე ბუნებრივი და რაციონალური პასუხი არა ტატო. ანუ ყველაზე ბუნებრივი და რაციონალური პასუხი არის, არა, მართალი ხარ, ყველაზე ბუნებრივი რაციონალური პასუხი არის რაღაცაზე. ანუ რაღაცა ყოველთვის იწვევს დეპრესიას. რა შეიძლება იყოს
ანთება არის მე მგონი inflammation ხო ანუ ანთება ანუ არასწორი საჭმელი ჭამისგან მაინც ანუ შენ თუ ჭამ ფასუს ყველანაირ დაბალი რაოდენობის ეს inflammation ჩდება შენში რა დაბალი რაოდენობის ანთება ჩდება და ანუ ეს თუ მუდმივი არის ეგ იწვევს მაინც დეპრესიას და არის ბევრი biomarker რის მიხედვით შეგიძლია გაზომო რა და ხო დეპრესია თუ გაქვს შეიძლება რაც მიზეზია მართლა რა ანუ რაც შეუძლია დაგშორ და შეიძლება მართლა უნდა იყოს მოწყენილი იმიტომ რომ რაღაც შენ არასწორად აკეთებდი რა თუ რაც სამსახურიდან გამოგაგდეს იქნებ მართლა უნდა იყო დეპრესიაში იმიტომ რომ რაღაც არასწორად მოიქეცი რა იმ სამსახურში და მაგის გამო გამოგაგდეს და უნდა დაფიქრდე მაგაზე რა მაგრამ ძალიან acute თუ არის დეპრესია რომ მაშინ იკლავენ თავს რა და ანუ რა თავი თუ მოიკალე ანუ მე ვერაფერს ვერც გამოასწორო რა ანუ მე რა მნიშვნელობა აქვს ანუ ჩემ კითხვას ეგ არ პასუხობს ანუ აი მაგალითად რომ ან ფილტვების ანთებისავით ვერ განკურნავ რა ანუ რაღაც მიზეზი აქვს ის აქვს და ის მაგრამ სხვა რაღაცა მაგალითად საბჭოთა კავშირში იყო ესეთი კონკრეტული ტიპის შიზოფრენია ჰქონდათ რომელიც იყო ექსკლუზიურად საბჭოთა კავშირში დიაგნოზირებული და ამ შიზოფრენიის არსი რაში მდგომარეობდა იცი რომ იჭერდნენ ძირთად ხალხი ბევრი აი ვინც იყვნენ დისიდენტები ვინც ეწინააღმდეგებდნენ საბჭოთა კავშირში ანტიპარტიულები ვინც იყვნენ რა მარტივად რო ვთქვა წერლები ასე შემდეგ ძალიან ხშირად მიყავდათ ხოლმე ფსიქიატრიულ კლინიკებში იმიტომ რომ ეთი დიაგნოზი არსებობდა რომ ანუ რეალურად რაღაცა კონკრეტული ტიპის შიზოფრენიის დიაგნოზი და რატო რომ როგორ შეიძლება ადამიანი ასე უკმაყოფილო იყოს და ძალადობისკენ მოუწოდდეს ხალხს როდესაც იმაში ცხოვრობს რა ქვია იდეალურ უტოპიაში ეგ იყო არგუმენტი იმის იდეალურ უტოპიაში ვიცი რომ არ ცხოვრობთ მაგრამ თვითონ დეპრესიული მდგომარეობა რო აქვს ხალხს და რეალურად უმეტესობა უბრალოდ არც ეძახის იმას დეპრესიას რაც რეალურად დეპრესია არის ანუ რატო არ არის ის რომ ამ პოლიტიკურ და ზოგადად ამ სოციალურ ვითარებაში როგორშიც ცხოვრობთ რატო არ არის ძალიან ბუნებრივი მაგალითად რომ იყო დეპრესიული და მცდელობა რომ მე გამომიყვანო დეპრესიიდან ჩემი და მცდელობა რომ მე გამომიყვანო შენ დეპრესიიდან არის რომ რაღაცნაირად თავი მოვიტყუო იმ გაგებით რომ ის რაც იწვევს ჩემში დეპრესიას იმეებს ვერ ვაკონტროლებ და რაღაცა პატარა მცირე რაღაცების კონტროლით თავი ვითომ კარგად ვიგრძნო ანუ რატო არ შეიძლება რომ ეგრე მიუდგე ამ საკითხს იმიტომ რომ თუ ბიოლოგიურ ახსნას ვეძებ დეპრესიის მაგას ვერ ვიპოვი ვერასდროს ახლაც არ ვიცით როგორ რას ნიშნავს ვერ ვიპოვი ბიოლოგიურ ახსნას ანუ ჯერ ერთი ანუ რას ნიშნავს ბიოლოგიურ ახსნას ვერ ვიპოვი ანუ პირდაპირ შეგიძლია ძალიან ბევრ რაღაცასთან დააკავშირო ანუ ვიტამინ D-ს ნაკლებობასთან შეიძლება დაკავშირება ყველაფერს შეგიძლია დაკავშირებასთან ეგ მიზეზის პოვნა არ არის ეგ არის კორელაცია ვატო მიზეზი არის ეგ ყველაფერი იწვევს ბიჭო არა იმის გამო რომ ეხა არ გვაქვს საკმარისი evidence და იმის გამო რომ ეხა ვერ ვიზახით არ ნიშნავს რომ არ გვექნება მაგრამ ჯესტი გვაქვს ძალიან ბევრი evidence და ძალიან ბევრი მიზეზებიც გვაქვს და ნაჩვენები არის რომ ვარჯიშობს ხალხი ანტიდეპრესანტზე უფრო მეტად მოქმედებს რომ მოხსნას დეპრესია მაგის გარდა არ ვიცი ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება რა ანუ არ არის მეტად ამბიციური და შენსაც იძახი ძალიან დამაზიანებელი არის და ძალიან არასწორი არის რა არასწორი ვერ ვისაუბრებ უნდა იფიქროს ხო დამაცადე ვიტყვი იმიტომ არის არასწორი რომ შენ ისევ ეძებ external cause ანუ იმის მაგერად რომ შენ თავში ჩაიხედო და შენ თავში ნახო პრობლემა იმიტომ რომ უმეტესობა თითქმის ყველა ადამიანისთვის პრობლემა მოდის შიგნიდან რა ხა შენ თავრობას აბრალო და ვიღაცას აბრალო ეგ არის კიდევ blame შენი ბრალის გადატანა ვიღაც სხვაზე და რაღაც სხვაზე რა და ეგრე რომ ფიქრობს ხალხი მაგიტოა რომ ვერასდროს ვერანაირ გამოსწორებას ვერ აკეთებენ და მაგის გამო ვერანაირ ცვლილებას ვერ იტანენ თავიანთ ცხოვრებაში რა შენ უნდა მორჩე რა სხვებზე ფიქრი და სხვა რას აკეთებ თავრობა რას მიკეთებს და ის სხვას რატო უყურებ შენ თავს შეხედე და შენ თავში ჩაიხედე რა ზუსტად ეგ არის რომ მედიტაციას რო აკეთებ და ასე შემდეგს რო აკეთებ იხედები შენ თავში და არა გარეთ და შენ უბრალოდ არ გაქვს მაგის გამოცდილება რა შენ რო ქონდეს მედიტაციის ახსის გამოცდილება შენ ვიზან დაინახავ რა რამდენ რაღაცას განახებს მაგრამ ეგ ჩემ კითხვას ეგ არ პასუხობს შენ მეუბნები რომ შიგნით უნდა ჩაიხედო რომ შენ ძირითადად შიგნიდან მოდის პრობლემა მე გეუბნები რომ იქნებ მოდის ხო და იმას ვამბობ რომ იქნებ არ მოდის აი მაგალითად არა არ ხდება ეგრე რატო არ ხდება ეგრე ხდება ხანდახან მაგრამ ანუ უმეტესად ადამიანებს თავიანთ ცხოვრებაზე არ აქვთ კონტროლი
აი გარი როგორი უტყუარი ფაქტი. არ აქვს კონტროლი მაგალითად რამდენი ექნებათ შემოსავა. არ აქვს კონტროლი იმაზე მაგალითად ქვეყანაში ვალუტა გაუფასურდება თუ არა. არ აქვს კონტროლი შენი მთავრობა ქვეყნის გააკეთე. რა არის? დიდი დეპრესია რო იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში და ხალხი რო ფანჯრებიდან ხდებოდა. მაგაზე კონტროლი ქონდა? უნდა ითქვათ რომ შენ თავში ჩაიხედეო? ან რაღაც შენი ქვეყანა როდესაც ომში არის ჩართული და რაღაცა მილიონობით ადამიანები მიყავთ რაღაცა ვიეტნამში ან რაღაც არიცი რუსეთი როდის დაგბომბავს ან ეგეთი გზნობა რო გაქვს. მან შენ თავში უნდა ჩაიხედო? ანუ ხალხი რო ღარიბდება ყოველწლიურად მიუხედავად ისა რომ რაღაც ეკონომიკა წინ მიდის და რაღაც ვითომ ბლა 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 და რაღაცა ეგეთ რაღაცებზე კონტროლი არ აქვს ადამიანებს. ანუ ინდივიდუალური ადამიანები მე და შენ მაგალითად შეგვიძლია აი მე რო რაღაცა ცუდ ხასიათზე ვარ ან რომ ნერვიულობ იმაზე რომ დაუშვათ უნივერსიტეტში დაბალი ქულა მივიღე ეგ მე შემიძლია დავაბრალო იმას რომ ვიზარმაც და არ ვიმეცადინე იმიტომ რომ ყველანაირი საბაზისო მოთხოვნილების დაკმაყოფილების გარდა მაგაზე 10 ჯერ მეტი მაქვს თავზე და სოციალური გარემო მაქვს და მეგობრები მყავს და ოჯახი მყავს და ასე შემდეგ და ბლა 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 და ბლა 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 მაგრამ იმის თქმა რომ დაუშვათ რაღაცა გარემო რომ შეაფასო რაღაცა გარემო და რომ მიხვდე რომ ეგ გარემო არის აბსოლუტურად ტრაგიკული და პრაქტიკულად არანაირი გავლენა არ გაქვს მასზე ამის გამო გრძნობდე თავს ცუდად ეგ ჩემი აზრით არის ყველაზე ბუნებრივი რეაქცია რაც შეიძლება გქონდეს და ძალიან self-loathing-ი რა შენ რაც არ უნდა ცუდ სიტუაციაში უნდა იყო ყოველთვის უნდა ეცადო რომ ანუ შრომის შემდეგ გამოხვიდე მაგაზე არ არის მაგას ცდილობს ხალხი ანუ ის ხალხი ვინც ანუ აი როგორი რაღაცა არის იცი კაი დაგეხმარება მედიტაცია რაღაცაში მარგინალურად მაგრამ ძალიან ეჭვებარება მაგალითად ეგ იგივე მედიტაცია დაეხმარ ეხლა თუ შენ ამ უფრო ყველა მედიტირება დავიწყოთ ისე რომ სოციალური მთლიანად დამოკიდებულება შეიცვალოს ცხოვრებისადმი და ყველამ დაიკიდოს მატერიალური და ყველა მედიტირება და ყველა ბუნებაში გავიდეთ და წრეებში დავდეთ და კოცონი დავანთოთ თუ მაგის ადვოკატი ხარ მაშინ ეგეთუტოპიაზე კამაც არ ვაპირებ მაგრამ ფაქტი ის არის რომ ამ 24 საათი ვიმედიტირო 24 საათზე არ არის კაი 5 წუთი რაც გინდა იყოს ხო 10 წუთი ანუ ეგ ძალიან მინიმალური არის მაგისთვის არანაირი დიდი კომიტმენტი არ გჭირდება 2008 წელს რო ფინანსური კრიზისი იყო და ხალხმა სახლები დაკარგა და ოჯახები დაინგრა და სხვა მილიონობით ადამიანი სამსახურებიდან გაუშვეს მაგას 5 წუთიანი მედიტაცია ნამდვილად ვერ უშველდა და უმეტესად რო აიღო შენ ცხოვრებას რა აკონტროლებს აი ცხოვრებაში რითი ცხოვრობ საერთოდ ხო აი ფული აიღე ან სამსახური აიღე ან რა სჭამ რა სვავ ასე შემდეგ რომელიც არც კი იცი საიდან არც კი იცი ვინ იღებს გადაწყვეტილებებს და ასე შემდეგ და მაგის გამო სუშფოთო რომ ერთ დღეს შენ მთავრობამ რომ დაბეჭდოს მაგალითად იმაზე რაღაცა ორი ბანკნოტით მეტი ვიდრე ახლა არის დაბეჭდილი შეიძლება შენი ეკონომიკა ვაფშე განადგურდეს საერთოდ რაღაცა როდესაც ეგეთ გარემოში ცხოვრობ მარტივად მაგის გამო რატო არ უნდა გქონდეს anxiety სად არის მათ 5 წუთიანი შეგიძლია შეცვალო არ შეგიძლია ეგ გეთქვა იმ შავკანიანი მონებისთვის მაგალითად რომ თუ გინდა შეცვალე არ ხდება ეგრე მარტივად შეცვალეს მე გააკეთეს რევოლუცია ადგენენ და ხო ისქნეს რა 5 საუკუნე იბრძოდნენ მაგისთვის და მილიონობით ადამიანი მოკვდა 5 წუთი იქ არავის არ უმედიტირებია ყველა ადამიანი უნდა იბრძოდეს თავისი მაგისთვის იბრძოდეს მაგრამ ეგ არ ნიშნავს რომ დეპრესიაში რახან არის ან დეპრესია რო აქვს ეგ არის რაღაცა რასაც გამოასწორებს იმით რომ 5 წუთი მედიტირებს და დილით ვარჯიშებს. კი. მაგას გამოსწორებს, იმიტომ დეპრესია არ არის ჩემს და შენ იძახი რომ ძალიან ბუნებრივი და ესეთი რეაქცია რომ ჩემს ანუ არ არის ბუნებრივი. ჩემი აზრით ანუ გამოწვეულია იმისგან რომ ჩვენ ვცხოვრობთ ძალიან არაბუნებრივ საზოგადოება. ანუ ჩვენ არ ვართ შექმნილი იმისთვის რომ ესე ცივილი ჩვენ არ ვართ შექმნილი რაში ვიცხოვრობთ რა. არ ვართ შექმნილი, ჩვენ ვართ შექმნილი როგორც hunter gatherer-ები, როგორც მონადირეები და რა ვიქნებოდით. მიზანი არის გაწერილი რომ hunter gatherer-ები ვიქნებოდით. მიზანი შეიძლება არ იყო გაწერილი, მაგრამ ჩვენ DNM-ში ჩვენ ვართ გათვლილი იმაზე რომ გათვლილი იმაზე თელ დღე ირბინო. არ ვართ გათვლილი. ეში იყო გათვლილია შენ ბიოლოგიური encoding რაც აკეთებს და შენ რაც გაქვს რა ეს encoding ეს კოდი ეუბნება რომ უნდა ირბინოს ყველაფერი უნდა აკეთებ. თუ არ აკეთებ, არა მე ამ დასკვნას პროსტა იმის მიხედვით თუ აკეთებ რომ რა
თუმცა რა ეპიგენეტიკური ცვლილებები შეუძლია მოიტანოს ანუ ვარჯიშს და გარეთ გასვლას და თუმცა მზეზე რო გადიხარ, просто მზეს რო ენახები, ანუ 400-მდე გენი იმას შევა რა ქვია, activation-ს აკეთებ ეპიგენეტიკურად კარგს გენის იმას აქტივაციას აკეთებ და თან 400 საკმაოდ ბევრი არის, ანუ რაც 2000 ანუ საკმაოდ ცოტა გენი არის, ანუ რამოდენიმე 1000-ზე არის საუბარი და 400 პოზიტიური როცა მზეზე გასვლისგანაა ჩართული, ისე ჩვენ ვართ შექმნილი იმისთვის რომ მზეზე გახვიდე, ხო? ანუ არ შეიძლება ისე ძალიან ლოგიკური რაღაცეები არის, ანუ მზეზე გახვიდე, ივარჯიშო და რაღაცეები, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი არ აკეთებს, თუმცა მთელი დღე სახში რო ზიხარ, ანუ ეგ როგორ მოქმედებს შენზე და ანუ გასაგებია რომ მარტო ისე გინდა მოიქცე, შენ როგორც გინდა რა და ანუ უბრალოდ ცხოვრება უნდა იცხოვრო ისე, როგორც მოგინდება, რასაც მოგინდება, იმას აკეთებდე, მაგრამ შენ რასაც აკეთებ, მე იმაზე მოქმედებს, შენ რა გინდა? მაინც შენ თუ ჭამს ჩიპს ან რაღაცას, შენ მოგინდება მე ჩიპსის ჭამა, იმიტომ რომ ჩიპსების ბაქტერიას ამრავლებს შენ კუჭში. და შესაბამისად, ანუ ყველა შენი საქციელი იწვევს მაგ საქციელის გაზდას რა, ანუ არ ვიცი, არისტოტელს არ ქონდა რომ ანუ უნდა მოიქცე ისე როგორც გინდა და მე ჩვევად ყალიბდება და მე სულ ისე მოიქცევი რა. და შენ თუ სულად მოიქეცი, შენ ეგ ჩვევად გაგიჯდება და ძალიან რთული ხომ მაგ ჩვევიდან გამოსვარ და ადამიანები ძალიან ხშირად ვარდებიან ცუდ რაღაც იმ pattern-ებში და შეიძლება დეპრესიაც ეგრე აიხსნას, რომ უბრალოდ სულ pattern-ში ხარ ჩავარდნილი და უბრალოდ რომ გამოხვიდე რაღაცნაირად მაქედან და გამოხვიდე ამ იმიდან გეშველება რა. ძალიან ბევრი გზაც არის ის გამოსასვლელი და არც იცის როგორ გამოვიდეს და არაფერი არ იციან, იმიტომ რომ ცხოვრობენ ამ საზოგადოებაში, სადაც ანუ ხო და შენც მაგას ამბობ, უბრალოდ ვერაცნობიერებ, იმიტომ რომ ეგ არის პარადოქსი. ცხოვრობ ისეთ საზოგადოებაში, რომელიც გიბიძგებს, რომ ეგეთ რაღაცეები აკეთო, რაც შენთვისვე არის ცუდ და მე განდომებს ცუდ რაღაცეებს. და საქმე იმაშია, რომ ყველაზე დიდი რეკლამებით სიგარეტს განდომებს, ასე შემდეგ, ანუ fast food-იან ყოფილი მილიონი რაღაცა, მაგაზეც არ არის. მაგრამ თვითონ პრობლემა, რომ შენ დეპრესია რო გაქვს, აი შენ ეხლა ივარჯიშე, შენ თავზე იფიქრე და ბლა ბლა ბლა. არის ძალიან არასწორი მიდგომა. ჩემი აზრით სწორი მიდგომა არის ის, რომ თქვა რომ კი დეპრესიაში ვარ, მაგრამ ვიცდები რომ შევცვალო ჩემ გარშემო საზოგადოება. ანუ როდესაც მიზნად ისახავ კარგად ყოფნას და კარგ ცხოვრებას რეალურად, როდესაც ეგ ხდება შენი მიზანი, მე მაგით რეალურად ყურადღება გადაგაქვს ბევრად უფრო მნიშვნელოვანი პრობლემებისგან, რომლებიც ბევრად მაღლა დგას, ვიდრე შენი ინდივიდუალური მოთხოვნა. მით უმეტეს, ეგეც ძალიან სუბიექტურ დამოკიდებულებაზე არის. ანუ როგორ რაღაც არის, მთლიანად არის როგორ მიუდგები. ის რომ მაგალითად შენ ბუდმეოდ სუდად გრძნობ თავს, ან დაღლილად, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ ეგ რომ თავისთავად სუდი არის. არანაირად აშკარა არ არის ჩემთვის. ბიჭო, არ ცუდი არის იმ მხრივ, რომ ძალიან ნეგატიურ, ანუ ცუდი არის იმ მხრივ, ანუ როგორ არის, იცი, ფეხს რომ მომაჭრიან მაგალითად, რომ ყვირი და აგონიაში ვარ. ჩემი აზრით, ეგ ცუდი არ არის. ეგ არის ისეთი რეაქცია, რომელიც უნდა გქონდეს თუ ელემენტარულად ადამიანი ხარ. კი, მაგრამ მაშინ ძალიან აგონიაში არ ხარ. იქიდან გამომდინარე, რაც ხდება შენ გარშემო მაგალითად, ან რაც ხდება მსოფლიოში და ცდილობ, რომ პირიქით კარგად იყო ეგეთ გარემოში. ჩემი აზრით, ეგ ცდილობ, რომ უბრალოდ ადამიანი არ იყო და იყო რაღაცა არ ვიცი ის რა ქვია? კაი, აბლოიდის ადამიანი. აი ეგ გინდა რომ იყოს თავი мотиваცია შენი კარგად ყოფნა. შენს ძახი ეგ დეპრესია არ არის. დეპრესია არის, როდესაც მუდმივი ფონი გაქვს, სადაც დაჟე როცა კარგი რაღაცეები ხდება, შენ არ შეგიძლია კარგი ემოცია გამოხატო, იმიტომ რომ დეპრესიაში ხარ. დეპრესიის definition ეგ არის. და შენ სახსნი, შენ ხსნი მოწყენილი როცა ხარ რაღაც ცუდი ევენთის შემდეგ, რაც სრულიად ბუნებრივი არის და რაღაცებზე მოწყენილი უნდა იყოს. ბიჭო, არა, დეპრესია არის მუდმივი, ანუ დეპრესია ნიშნავს, რომ შენ მუდმივად ფონი გაქვს რაღაც ნეგატიური და ანუ ვერცდები მაგას. მუდმივად ცხოვრობ, იმიტომ რომ მუდმივად ცუდ საზოგადოებაში ცხოვრობ. გაქრა სადმე ის რა ქვია, სიგარეტის რეკლამები ყოველ მეორე ნაბიჯს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იგი გაქრა? ანუ მამეთ ხო გაქრა ის რაღაც 20 მილიონი ადამიანი არის იემენში რაღაც შიფშილის ზღვარზე და მამეთ ანუ რამოდენიმე რაღაცა გისვეს რაღაც. ეგენი ქრება? სად მიდის ეგელი? ბიჭო, კი, მაგრამ ამერიკელებში არის ყველაზე მაღალი რიცხვი და ამერიკელებს რა იემენი და რა ის არის. იმიტომ რომ ანუ ამერიკის შეერთებული შტატები რეალურად არის ყველაზე კონსუმერისტული ქვეყანა. ამ შემთხვევაში რომ უფრო კონსუმერისტულია ცუდ კონტექსტში იმას კი არ გულისხმობ, რომ რაღაცებს მოიხმარენ და რაღაცებს ყიდულობენ და ასე შემდეგ. მაგას არ გულისხმობ. ცუდ კონტექსტში გულისხმობ იმას, რომ ამერიკაში მაცხოვრებელი მოსახლეობა ყველაზე მეტად არის მსხვერპლი, მაგალითად იგივე რეკლამირების
იგივე მარკეტინგის, იგივე საფინანსო მაქინაციების და ასე შემდეგ. ყველაზე მეტად მაგის მსხვერპლი და ყველაზე მეტად არის ნაწილობრივ ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობა გაუცხოებული თავრობის გადაწყვეტილებებისგან მარტივად რო ავიღოთ. იმიტომ რომ არის რაღაც ქვეყნები მაგალითად, რომლებიც უფრო პირდაპირ არიან ჩართული საზოგადოების ბედის გადაწყვეტაში რა. აი რა იქნება, რა კანონი იქნება, როგორ შეზღუდავენ რაღაც ასე შემდეგ. აი რო აიღო შვეიცარია ან რამე სხვა ქვეყნები. ამერიკის შეერთებული შტატები ქვეყანა არ არის. ანუ თან უამრავი პრობლემა არის გარდა იმისა, რომ მასობრივი იმიგრაცია არის, სეგრეგაცია დამთავრდა ვატო ამერიკაში რამდენი წლის წინ? 30 წლის წინ და ცოტა ხნის წინ. ზოგ უნივერსიტეტში, ანუ ეხაც არის ლეგალურად არა, მაგრამ რეალურად უნივერსიტეტები არის, სადაც სუზანგები არიან და სუთეთრები რა ძახში 2004-ში თუ რაღაცა, რომ კომპანიებს არ ჰქონდეთ უფლება, რომ ვიღაცას არ მიყიდონ სახლი მარტო იმიტომ, რომ შავკანიანი არის. კანონის ზოგ შტატებში მიღება მაგ კანონის დაიწყეს რეალურად 2004 წელს. ანუ მანამდე როებში არის ყველგან მიღებული, ყველგან არც იყოს მიღებული. აი, არ ვიცი, არ მინდა რომ ისეთ რაღაც თქვა, რაც არ ვიცი, მაგრამ დიდი ეჭვი მაქვს, რომ შეიძლება ეგრეც არის. და შეიძლება ნაწილობრივ დღემდეც არსებობს ეგეთი დამოკიდებულება ხალხისადმი. ეგეთ საზოგადოებაში რო ცხოვრობ, ან ეგეთ სოფლიოში როდესაც ამდენი რამე ხდება შენ გარშემო და რეალურად აი გიბიძგებენ მარტო იმისკენ რომ უაზროდ დალე კოკა-კოლა ჭამო, ჩიფსები, რაღაცა დაიკიდო მნიშვნელოვანი პრობლემები კტენიან, ცრუ ინფორმაციას უგაშინებენ, რომ აგე რუსები მოდიან, ან აგე ვენესუელა არის თურმე საფრთხე ამერიკისთვის და ასე შემდეგ და ბლა ბლა ბლა. ეგეთ გარემოში როგორ უნდა მაგის გარდა რო გადაწყვიტო რომ მე ხა ბედნიერი ვიქნები, არის ყველაზე არაეთიკური რაღაცა, რაც კი შეიძლება რომ გააკეთო. ხო, მართალია, ანუ მაგედან რო გამოხვიდე, მაგისთვის რო გამოხვიდე, ალბათ ანუ აი საჭიროა საყოველთაო რევოლუცია. არა, ანუ ჯერს რევოლუციას რა მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ახალი ტიპი მოვაგონეთ. ხომ რო დებილი ხარ, ის ახალი ტიპი გამოგიყენებს იგივენაერად რა, ანუ შენ თუ ანუ თავი არა პროსტა პლატოს გამოქვაბული, ხო იცი რა, ანუ იმეჯები, ანუ იმეჯებს არ ცდილობს არ უყურებდე რა, ანუ გამოხვიდე ამ გამოქვაბულიდან რა. ჩემს ეგ ძალიან დიდად ძალიან რავი, ძალიან დაკავშირებულია ახლა რაც ვილაპარაკეთ, რა, იმიტომ რომ advertisement-ები და ეს ყველაფერი რეალურად ცდილები არის რა. ვიღაცები არ იმის უჭირავთ ეს ცდილები ან პოლიტიკოსებს, კომპანიებს ასე შემდეგ, ვისაც უნდათ რომ რაღაც სიმართლე დაგანახონ და შენ თუ ვერ ხედავ და შენ თუ უბრალოდ ამ ცდილებს უყურებ, ყოველთვის მაგ ტყუილში იქნები რა და პლატოს გამოქვაბული იმას თუ აინტერესებს დაგუგლოს რა და მე მიხვდება დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად ყველა ვიცის პლატონის გამოქვაბული ახლა ვიც უსმენს ამას. ბიჭო, არა, მე რამდენი ადამიანთანაც მაქვს ნალაპარაკები, თითქმის არავინ არ იცოდა. პლატონის გამოქვაბული ხოლმე რა, იმიტომ რომ არავინ არ იცის ჩვენ შტატში, მაგრამ ეგ შემდეგი ვიცი, ძალიან უაზრობა არის, მაგრამ ჩემს კარგი thought experiment არის საწყის დონეზე რა, პროსტა შეხედო. ამ შენო ფილოსოფია უნდა იკითხო რა, ანუ სოკრატეს გასამართლებას და ყველაფერს. როგორ არა? საერთოდ უსარგებლოა. ვახ, კარგი, მაგრამ ერთ წამს რის თქმა უნდა ამერიკაში კიდევ ერთი პრობლემა არის addiction რა, ანუ ძალიან ბევრი ადამიანი არის დამოკიდებული რაღაცაზე რა, იმიტომ რომ ეს ძალიან hyper successful რო არის რა, რომ ყველას უნდა რომ hyper successful იყოს და ყოველ წარმატებაზე ძალიან დიდი აქცენტი არის. ვინც არ არის წარმატებული, მე ძალიან beating ups უყეთებს თავის თავს რა, ანუ თავის თავზე გამოაქვს ჩავრი, რომ ვერ არის წარმატებული რა და ანუ ხალხი ანუ უფრო მეტი ხვდება ანუ ზედოზირებით და ანუ ალკოჰოლის ზედოზირებითაც, ვიდრე რავია, მანქანის ავარიები, ყველა ომი გაერთიანებული ახლა რაც არის. და რა ანუ ძალიან მაღალი რიცხვი არის სიკვდილის ამერიკაში ზედოზირებისგან. არა, კი. ჯერ მარტო ოპიუმის რო აიღო და მე სასმელის რო აიღო, სასმელისგან ყველაზე მეტი ადამიანი კვდება. ეგ ის ძალიან საოცრება არ არის, სასმელისგან ყველაზე მეტი ადამიანი კვდება. მაგრამ ანუ რავი, ანუ არავის არ ადარდებს რა, ყველგან იყიდება მაღაზიებში, იყიდება სუპერმარკეტში. ცოტა უფროს თუ გავხარ თბილისში, ანუ იმას პირადობასაც არ მოგთხოვენ და ანუ 16 სანაცის თუ ხარ, მაშინაც მოგყიდიან და ესა. არ ვიცი. რატო ახსენე? არა, პროსტა მიდოქა ის რომ რატო ახსენებში addiction და ის ჩემისგან ძალიან ჯდება დეპრესიის და იმის თემაში რა, იმიტომ რომ ზოგს გონია რომ დამოკიდებულება ჩდება რაღაც ნარკოტიკისგან, რაღაც substance იღებს ადამიანი რა, მეტად სიგარეტს ეწევი.
ერთხელ მოწევ, ორჯერ მოწევ, სამჯერ და მე დამოკიდებული ხარ და იმდენად კარგი არის რომ ვერ ანებებ. მაგრამ ჩემი აზრით იმას ვერ ხვდებიან რომ რეალურად დამოკიდებულება და ვაფშე სყოფეთ ჩდება რაღაც ძალიან ღრმა უკმაყოფილოებისგან რა. შენ თუ ხარ კმაყოფილი ადამიანი და შენ თუ ხარ ბედნიერი და სრულიად დაკმაყოფილებული და დაკავშირებული ხალხთან შენს გარშემო, შენ არ იწყებ სიგარეტის მოწევა, შენ არ იწყებ რაღაც ნარკოტიკის მიღებას, შენ არ იწყებ რაღაც იმას რა. დამოკიდებულება რაღაც დონეზე არის კავშირის დაკარგვა, ხალხთან კავშირის დაკარგვა, ანუ აი გარშემო ხალხი როცა არ ყავს რა, ანუ ჩემს ეგ იწევს დამოკიდებულებას რა და ძალიან ცუდი არის. კი, ეგ არის ხო, ანუ და ძალიან ცუდი არის რომ აღქმა როგორი არის ქართულ საზოგადოებაში და ძალიან ბევრ საზოგადოებაში რა. გამიგია ეგეთი ის რომ სტალინი კარგ საქმეს აკეთებდა რომ სტალინი უყავდა დღესაც რა. ყველა ნარკომანს დასვავდა გემზეო, გაუშვებდაო და ჩაძირავდა იმ გემსო და აღარ გვექნებაო დამოკიდებული ხალხიო რა. და ჩემს ძალიან წინს ხოლმე ამას რო ვისმენ რა, იმიტომ რომ ანუ ის კი არა რომ მარტო ჯერსტი როგორ უნდა მოკლა ხალხი და ასე შემდეგ რა, ეგ ცალკე საკითხია, მაგრამ მეორე ის რომ ფუნდამენტალურად არასწორად ესმით დამოკიდებულება რა არის და ვერ უთანაგრძნობენ იმ ხალხს და გონეთ რომ პირიქით ანუ არანაირ თანაგრძნობას არ იმსახურებენ რა, ანუ ფუ ეგ ნარკომანი გაიფუჭა თავის ცხოვრება, ან თავს იმ ადამიანის ბრალი არის რომ ერთხელ გასინჯა ორჯერ და რატო გასინჯა ამდენჯერ და ანუ მაგის ბრალი არის და რეალურად იმის ბრალი არის რომ რეალურად მაგით უფრო მეტად დამოკიდებულს და უფრო მეტად ცუდ სიტუაციაში აგდებ რა. შენ თუ გინდა რომ ადამიანს რომელსაც დამოკიდებული არის და რომელსაც რაღაც პრობლემას დაეხმარო, პირიქით უნდა დაუკავშირდე, უნდა დავუმეგობრდე და ახლოს უნდა მიხვიდე მაგ ადამიანთან და ანუ რაღაც სისტემა უნდა იყოს რა. და ჩვენი მთავრობა თუნდაც როგორც ექცევა ნარკომანებს და ხალხს ვინც დამოკიდებულია რაღაცაზე, რომ ციხეში აგდებს და ანუ კიდევ უფრო იზოლირებას უკეთებს საზოგადოებისგან და ოჯახის წევრებისგან და ყველასგან და ანუ ესეთ გარემოს რო უქმნის და მე უკვე მიზეზი რო აქვს რომ თავრობის წინააღმდეგ რო იყოს და მიზეზს რო უჩენს რომ უფრო მეტად დამოკიდებული იყოს და უფრო მეტად ნარკომანი გახდეს, ეგ ძალიან სამწუხარო არის რა და ანუ აი არ ვიცი აი ეგ როგორ არ ესმის ჩვენ საზოგადოებას რა, ანუ ხაი დიდი ქვეყანა ხარ თან ძალიან პატარა ქვეყანა ვართ რა. თითქოს ანუ აი ალბათ ერთი ადამიანი არ არსებობს ვინც არ იცნობს ვიღაცას ვინც დამოკიდებული არის თუნდაც ალკოჰოლზე ან რაღაც სუბსტანციაზე რა. უმეტესობა ალბათ ალკოჰოლზე რა. ვიღაცა ერთ ადამიანს მაინც იცნობდა, ანუ აი როგორ ვერ ხედავენ ამას რა. ან შეიძლება არ უნდათ რომ დაინახონ, ან შეიძლება ანუ ზემედად რთული დასანახი არის რომ შენი მეგობარი მაინც თუ სვავს ზემედად და ანუ თავს იკლავს სმით ან რაღაცით რა. რეალობა ის არის რომ ალბათ შენ უკეთესი მეგობარი იყო, შეიძლება დაეხმარო, მაგრამ შეიძლება დროს ვერ იჩენ, პროსტა ამ საზოგადოებაში ცხოვრობს სადაც 24 საათი მუშაობა გიწევს ან რაც აუხსენით ეს ყველაფერი, ან ეს პრობლემები გაქვს და შენ ვერ უდგახარ ბოლომდე გვერდით და შენ მაგის გამო არის ეგრე რა. და შენ უბრალოდ შენ თავთან ვერ აღიარებ მაგას რა, რომ ანუ შენი ბრალი შეიძლება იყოს და ანუ თუ მშობელი ხარ იმას ვერ აღიარებ რომ ანუ შეიძლება, მაგრამ არ ვიცი რთული არის რა, ხან რთული არის ეგეთი ის რა. ძალიან რთული საკითხი არის რა, ძალიან ძიმე საკითხი არის და ჩემი აზრით ხალხი მზად არ არის მაგაზე სასაუბროდ და არ უნდათ ვაფშე მაგაზე საუბარი რა, ძალიან დიდი ტაბუ არის რა და ჩემი აზრით უნდა გაიხსნას მაგაზე საუბარი. რახან შედიტყვი. რახან გადავცეთ ხალხს და გაიხსნებათ. ძალიან გადავა ყველაზე ბოლო წამს რო არის რა, ანუ აი ამ მომენტამდე უკვე აი ვაფშე არავინ აღარ უსმენს რა. ამ მომენტამდე ისე იგი რა ვინმე თუ დარჩა. იმიტომ ტაბუ დადებული საკითხია, მე მოგუსმენ. მე ტაბუდადებული საკითხია. გულით იგრძნეს ალბათ. რო არ მოусმინეთ თავის დროზე ტატოს და ვატოს, რამდენი დავკარგეთ. შემდეგზეც ალბათ კიდევ ვახსენებ თოდოს, მაგრამ ხო რა, ერთამს ლაითი ტონით უნდა დავასრულოთ რა, ეს ძალიან ძიმე საკითხია პოლიტიკაზე და რაღაცებს საუბრობთ რა. ერთი რაღაც რაც მოგეწონა ამ კვირის განმავლობაში. ბიჭო, არა, ყველაზე კარგი, ესაა მე მგონი ყველაზე სახალისო ნაწილი ჩვენი იმის რა, პოდკასტის. ბოლოში გავაკეთოთ ხოლმე, რომ ბოლომდე მოусმინონ. ერთი რაღაც რაც მოგეწონა ამ კვირის განმავლობაში. ჭადრაკი ვერ იქნება ისევ. ჭადრაკთან დაკავშირებული. ან რა ვიცი, ვინა იყოს. აი, ცოტა დროს მოგცემ რომ იფიქრო. მაგამდე მე ვიტყვი. ყველაზე კარგი რაღაც რაც მოხდა ამ კვირის განმავლობაში. ძალიან რთული არის, ხო? ძალიან რთული არის კარგი რაღაცები მონახვა. ბევრი კარგი რაღაცა ხდება რა. გუშინ გემრიელად ჭამე. ერთი თქვი პროსტა ნებისმიერ გემრიელი საჭმელი ჭამე, კარგი იყო. დღეს რო
რაღაც კვერცხი შენთან შევიწვე ბევრი რაღაც ხდება თურმე კარგად იყო დოტაში რო ვითამაშე რაღაც კარგი იყო მაგრამ საქმე იმაში არის რომ რეალურად ძალიან ისეთი ცხოვრება გვაქვს ორივეს და ყველას რომ ძირთადად ერთ-ეგივე აქტივობებს ვაკეთებთ და ისეთ რაღაცები რაც გვსიამოვნებს სულ და ახალი ხო ისე მართალია რაღაც ახალ ფილმს უყურებან სერიალს ან რაღაც ძირთადად მეგონი იგივე მიმართ ან ახალი თამაში თუ ითამაშე ან რაღაც ჩერნობილი დავიწყო იმიტომ რომ ყველა უყურებს გარშემო და სერიალი ყველა უყურებს გარშემო და არ მინდა Breaking Bad-ით მოხდეს რაღაც 5 წლის მერე უყურო მინდა რომ სამ დრო ჩავერთო ჰაიპში ასე რომ კარგი რაც მოხდა არის ის რომ გავწყვიტე რომ რაღაც ეტაპზე ცხოვრების ჩერნობილის ყურება დავიწყო კარგი და გუშინ კარგად შეჭამე დოდაში კარგად შეჭამ და გოძილას ვნახავ ახალს ჩემთვის მართლა გოძილა ახალია გამოსული ბიჭო ჯონ უიქს უყურე ჯონ უიქ 3 პირველის მერე აღარ ჯონ უიქ მესამე აი მე ჯერ არ მიყურები ეგ შემდეგ კვირისთვის იყოს კარგი რაღაცას გავაკეთე ბილი ეილიში ჩემთვის ძალიან ელემენტარული რაც ხდება სოფლიოში ზოგადად ახლა აუ ყველაზე კარგი იყო მე რომ შენი ცეკვა დავინახე რა ანუ აი შენი ესე რა ქვია Fortnite dance-ი და ეს ყველაფერი რომ დავინახე პირველად live-ში ეს იყო რაღაცა ცხოვრების შემცვლელი ფენომენი იყო რა აი ტატოს ცეკვა ჩემს ყველა უნდა ნახოს და ჩემს ყველას დღისთვის რაც პლუსი იქნება და არც ანუ ოდესღაც ანუ ან Facebook-ზე ან რაღაც Twitter-ში შევშევ თუ ეს პოდკასტის ეს სერია მოგროვებს 100 likes 50 likes 100 ძალიან ბევრია ტატო 50 likes სადაუნს Facebook-ზე თუ SoundCloud-ზე ნებისმიერზე ან ჯამში ვაფშე ანუ ნებისმიერს მოდ Facebook-ზე ან SoundCloud-ზე თუ იქნება 50 like-ი გამოუშვებს ტატოს Fortnite dance ნინა იყევდა ვიდეოებს მეც მაქვს ვიდეო მithumet კი ძალიან მაგრად ცეკვა 50 like კარგი მეგობრებს უთხარით მოდი ყველა ისე 50-მდე ვნახოთ აკაუნტების შექმენით სხვა აკაუნტების შექმენით რომ დაალაიქოთ რომ არ იქნება პოდკასტი 50 like თუ არ იქნება და ვერ მიიღებენ ვიდეოს თუ თავიანთი დანაკლისი არის აი რა თქმა უნდა ნახონდის ამხანაგებ გემშვიდობები და ყოველ კვირას შემოგვიერთდით ეგ იქნება ჩვენი ყოველ კვირეული პოდკასტი და პოდკასტის ბოლოს ვამბობთ პარასკევს გვექნება დიდება საქართველოს დიდება საქართველოს ნახონდის დიდება და ასე შემდეგ კარგი ნახონდის